დღეს არის შაბათი 30 ნოემბერი საეკლესიო კალენდრი დღეს არის 17 ნოემბერი და გვისაუბრე ამ დღეზე ეს არის საუბარი 51 და ეხლა მე ჩამოგითვლით ვიზე გვისაუბრია იმ წმინდანებს ეს არის წმინდა გრიგოლი საკვირველთმოქმედი ნეოკესარიელი წმინდა ვიქტორია კორდუბელი წმინდა ევგენი ფლორენციელი წმინდა ფლორინ რემიუსელი და ამ წმინდანებზე დღეს არ შევჩერდები. არამედ დღეს არის კიდე ხსენება წმინდა დიდმოწამე მიქაელ გობრონ და მისი 123 მხედარის. და აი ამ წმინდანების შესახებ, ესენი ქართველი წმინდანები არიან და ამის შესახებ მინდა მოგიყვეთ 2-ოდე სიტყვით. თუმცა 2-ოდე სიტყვით კი არა, არაჩვეულებრივი ტექსტი გვაქვს, კიმენური, იმიტომ რომ თანადროული, ესე იგი ამ ამბების, იმიტომ რომ ესე იგი თვითონ აღმწერი ვინც არის, წმინდა სტეფანე მტბევარი, მტბევარი ეს ნიშნავს ტბეთის ეპისკოპოსი, რომელიც არის ძალიან ცნობილი ეკლესიო მოღვაწე, წერალი, თეოლოგი, მწიგნობარი და თვითონ უწერია ესეთი თვითონ შესავალში, რომ მე სტეფანე მტბევარ ეპისკოპოსმა დავწერე ბრძანებით აშოტ ერისთავთა ერისთავისაითა. ესე იგი აშოტ ერისთავმა მას დაავალა სთხოვა, რომ დაეწერა აი ამ წმინდა გობრონის შესახებ, წმინდა გობრონის, მიქაელის. ეხლა აი ამ ყველაფერს მოგიყვებით, ესე იგი ეს ორი სახელი რატო ქვია. მანამდე კი მინდა გითხრათ, რომ ეს ტექსტი 8 ნუსხით არის შემონახული, 6 ნუსხა გადაწერილია, ბოლო ხელნაწერები რაც აქვს, ეს არის 18 საუკუნეში, ხოლო 2 ნუსხა 19 საუკუნის პირველ ნახევარში. პირველად სრულყოფილი ტექსტი გამოაქვეყნა მიხეილ საბინინმა 1892 წელს საქართველოს სამთხეში და აკადემიური გამოცემა კი განხორციელდა 1963 წელს ილია აბულაძის, აკადემიკოს ილია აბულაძის ხელმძღვანელობითა და რედაქციით ძველი ქართული აგიოგრაფიული ძეგლების პირველ ტომში და გობრონის წამების შესწორებული ვარიანტი გამოიცა უკვე მოგვიანებით 2005 წელს. აი ეს არის ესე იგი ამბავი მთელი ამისი. ეხლა მე კი მინდა რომ ეს ტექსტი წაგიკითხოთ ოღონდ შემოკლებით, იმიტომ რომ სტეფანე მტბევარი ესე იგი ძალიან გავრცობილად აღწერს ამას, გავრცობილად, იმიტომ რომ მას აქვს ნუ ეს დიდი ღვთისმეტყველია და ჩანს პირდაპირ ტექსტიდან მისი საოცარი ერუდიცია და განსწავლულობა. ოღონდ დიდი ნაწილი, ესე იგი აი ამ პირველი თავის, იმიტომ რომ ეს ამბები გადაჯაჭული არის, ესე იგი ეს ძირითადად აქ ლაპარაკი არის, აქ ძირითადად ლაპარაკია აბულკასიმის, ეგრეთ წოდებული აბულკასიმის, იუსუფ აბუსაჯის ძის, არაბთა ამირა არის, ანუ არაბთა შემოსევაზეა ლაპარაკი ამ აბულკასიმის და ეს აბულკასიმის, ნუ ამბავი ესეთია, რომ ესე იგი ეს განრისხდა ძალიან სომხებზე, განრისხდა სომხებზე, იმიტომ რომ სომხეთის მეფე სუმბატ აშოტიძე ბაგრატუნი, ეს არის 890
914 წლები, გონი არ დამისახელებია თავიდანვე ეს თარაღი, 19-19 საუკუნეებზე ლაპარაკი. მოკლედ ამ აშო ცუმბატის ძეზე ძალიან განრისხდა უკაცრავად ცუმბატი, მეფე ცუმბატი, სომხების მეფე, იმიტომ რომ მან კავშირი დაამყარა და ხელშეკრულება, ნუ ესე რომ ვთქვათ, მოილაპარაკა ბიზანტიასთან. და ეს აბულკასიმმა რო გაიგო, ნუ საშინლად განისხდა ამის გამო და შემოესია სომხებს. მოკლედ ისტორია გრძელდება რა. თავიდანვე ესე იყო, დღესაც ასეა. ესე იგი, ეს ჩვენ არის პატარა ქვეყნები აქ ახლა, ძირითადად ეს სომხეთ შემოესია და საქართველო აოხრა, მერე სომხეთი ხო აოხრა და მერე საქართველო აოხრა და ძირითადად აქ ლაპარაკი იმაზე, ვინ ვისთან არის კავშირში და აი ეს ბიზანტიის იმპერიასთან კავშირი, ნუ რა ვთქვათ, ერთმორწმუნე კი არის და ვახტანგ გორგასალმა კი დაგვიტოვა, ესე იგი, ანდერძი რომ ბერძენთა სიყვარულს ნუ დაუტევებთო, მაგრამ აი ერთმორწმუნე ბიზანტიამ არ ვიცი ჩვენ უფრო მეტი ზიანი მოგვაყენა თუ მერე სხვა ერთმორწმუნე იმპერიებმა, ვერ გეტყვით, აი რუსეთის იმპერიამ უფრო მეტი ზიანი მოგვაყენა, რომელიც ასევე ერთმორწმუნეა თუ ბიზანტიის, ოღონდ ეს ერთმორწმუნეობა რას ნიშნავს კიდე? გასადგენია და აი სომხები, აი ამ შემთხვევაში სომხები იჯებიან ამ ბიზანტიასთან კავშირის გამო და მოკლედ ეს აბდულკასიმი შემოდის და რას ამბობ ეხა, რომ ძალიან ბევრი დიდი ნაწილი ამ ტექსში, ესე იგი, ცხადია რომ ბუნებრივია რომ ასეც გამოვიდო და აი ამ სომხეთის თემას ეძღვნება, ოღონდ ეხა ერთი რამე უნდა გითხრათ, სანამ დავიწყებ ისე კითხვას, რომ მე დიდი ნაწილი გამოვტოვე, იცით რატო? იმიტომ რომ ის არ ვიცი ეხა ეს რა როგორ ავხსნა, მაგრამ აი ეს სტეფანე მტბევარი აღწერს ბიბლიურად ძალიან საინტერესო სხვაჩორს დასაბუთებული აქ, როგორი ჯება ცოდვებისთვის ადამიანი, როგორი ჯება ცოდვებისთვის ერი და აი მას უწერია სწორედ რომ ეს იყო სომხების საჯენი, იმიტომ რომ მათ დაუტევეს მართლმადიდებლობა, ეტყობა მაშინ ძალიან ძაფრი იყო ეს თემა და გახდნენ მონოფიზიტები, ხო ეს სომხები, ქალკედონის კრება არ მიიღეს და ნუ სულ რაღაცა 300 წელია თუ 400 გასული ამის მერე, ხო და აი ამბობს რომ აი ამ ცოდვების გამო იჯებიან ესენი, ხო და იცით რა, თავისთავად რა თქმა უნდა ეს აზრს მოკლებული არ არის, მაგრამ ჯერ ერთი ჩვენათო დავისაჯეთ მაშინ, იმიტომ ჭოხო არ ისა, მაგრამ თავი სხვა რამეა, რომ ეს ძალიან მოქმედებს აი ესეთი ახსნა და ესეთი ისა, როდესაც საკუთარ თავზე ლაპარაკობს ამას ადამიანი. ანუ რა მაქვს იცით ხედველობაში, აი ზუსტად იგივე ტექსტი აქვს, მე მოგვიანებით მე სულ მიკვირდა საიდან. ეს არის ჟამთა აღწერელის, რომელიც სახელი არ ვიცი სხვათა შორის, მონღოლთა დროიდელი მატიანე მაქვს ხედველობაში, აი ხა აქ ზუსტად, რომ აი ქართველები დავისაჯეთ, იმიტომ რომ აი ესეთ მოვიქეცით, ესე ჩავიდინეთ, აი ამ ჩვენ ცოდვებს ჩამოთვლით და ამბობს რომ მივიღეთ კიდევაც საჯელი, როგორც ბიბლიაში ესე იყო სულ მუდმივად და აი ეს ამბობს რომ აი ბიბლიაში რომ ესე იყო მუდმივად სომხები, ამიტომ დაისაჯეთ. ხო და მე მეჩვენება პირადად ეს ჩემი აზრია, რომ რა თქმა უნდა ხა ისინი რატო დაისაჯენენ ცალკე საკითხია, მაგრამ ძალიან ეფექტურია ეს, როდესაც საკუთარ თავზე, საკუთარ ერზე ამბობს ამას ადამიანი და ამიტომ აღარ წავიკითხავ, თუმცა კი ძალიან საინტერესო წასაკითხია. პირველი თავმთლიანად ბიბლიას ეძღვნება, აი როგორ იჯება ერი თავისი ცოდვებისათვის. და მე პირდაპირ გადავალ მეორე თავზე, ოღონდ ჯერ მაინც მინდა რომ მოკლედ ისტორია მოგიყვეთ. ლაპარაკია 914 წელს სომხეთსა და აღმოსავლეთ საქართველოში არაბთა შემოსევაზე, როგორც მოგახსენეთ, ამირა იუსუფ აბუსაჯიძე, ანუ აბულკასიმი ეს ქვია და მისი მიზანი იყო რომ ხარკე აეკრიფა და არაბთა პოლიტიკის მოწინააღმდეგები დაესაჯა, ანუ არაბეთის გავლენა ვისაც არ უნდოდა. აი ზუსტად ხო გეუბნებით, აი დღევანდელი ვითარებაა, რომ ის თავის გავლენას ამყარებს, ეს თავის გავლენას ამყარებს, ის იმის მომხრეებში, ეს ამის მომხრეებში, ოღონდ მაშინ ზემოქმედების მეთოდები ბევრად უფრო
სასტიკი იყო და ესე იგი ესე რომ ვთქვათ ნატურალური ხვედაპირ ციხეებში წარყლიდნენ, ესე იგი ადამიანებს ხოცავდნენ პირდაპირ, ხოცავდნენ და მაშინაც ალბათ ესეთი გაორება იყო საზოგადოებაში, როგორც დღეს არის, ხო? ხო და რო აი იქით წავიდეთ ჩვენ თუ აქეთ უნდა წავიდეთ და ვინ და სამწუხაროდ ეს იქით და აქეთ წასვლა ნიშნავდა, რომ იმათი ყმები უფრო უნდა ვიყოთ თუ ამათი და აი შემოდის აბულკასიმი და ხარკი. აი ეს ხარკს გიწესებს, რომ უნდა უხადო ეს რაღაცა და თან მოწინააღმდეგეებს ხოცავს. მოკლედ და მთავარი ურჩი, როგორც მოგახსენეთ, სუმბა ტაშოტიძე ბაგრატუნი იყო და დასაჯა და მოაოხრა სომხეთის დიდი ნაწილი, მოვიდა თბილისში, შემდეგ გადავიდა კახეთში, დაეუფლა ბოჭორმისა და უჯარმის ციხეებს, შემდეგ კვირიკე ქორეპისკოპოსი ერქვა მართოს, რომ მეფე არ იყო მაშინ. კვირიკე კახეთის ქორეპისკოპოსთან ზავიდა და უჯარმის ციხე დაუბრუნა, ხოლო შემდეგ განაგძო გზა ქართლისაკენ, დალაშქრა სამცხეთ ჯავახეთი და თმოგვის ციხის აღება ვერ მოახერხა, იმიტომ რომ მიუვალე ციხე იყო და ალყა შემოარტყა ყველის ციხეს, რომელიც ახლა გაჩვენებთ სურათსაც. ნუ რა გითხრათ, ესე იგი ეს არის არტაანის მახლობლად, დღეს არდაანი ქვია ამ არტაანს, შორი ახლოს არის ეს ყველის ციხე და ამ ყველის ციხეს შემოერტყა და დამცველები ამ ციხის ქართველების მხრიდან იყვნენ 200-მდე მეომარი ყავდა, გობრონი იყო მისი მცველი, გობრონი, მიქაელ გობრონი და 28 დღე იცავდა ციხეს და შემდეგ აბულკასიმმა, რა თქმა უნდა, როგორც წესი ძალა აღმარცხნავს მიუხედავად ქართველების გმირობისა და შეიპყრო ეს გობრონი და ესენი პირდაპირ ეს 133 მხედარი გამოიყვანეს ბოლოს, ვინც გადარჩენილი იყო ცოცხლად, ესენი იმათ არც არაფერი არ კითხეს და პირდაპირ დახოცეს. და ამაზე კი ამას მოსთხოვა, ესე იგი, რომ მაჰმადიანი გამხდარიყო და მან უარი უთხრა და ნუ მოკლედ ესე ეწამა წმინდა გობრონი. და ეხლა ვიწყებ უკვე ტექსტის კითხვას, მე კიდევ გამოვტოვებ მერე კიდე რაღაცებს, სადაც აღწერილი არის უკვე ისევ ამ სომეხთა ამბები, ამ სუმბატის. ხო და ამიტომ მე იმას გამოვტოვებ და ეხლა წაგიკითხავ, თუმცა საკმაოდ დიდი ტექსტია და მოვიდეს იგი ციხესა მას ყველისასა, რომელ იყო გურგენ ერისთავთა ერისთავისაი, რომელსა შინა იყვნოს აზავნე წარჩინებულნი და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, როგორ აზროვნებს, როგორ ლაპარაკობს, რა აზრებს გამოთქვამს და რა სიტყვებს იყენებს. ეს არის წარმოუდგენელი ამბავი. რაი, როგორ გითხრათ, რაღაცა საოცარი სიმდიდრე ენისა და აზროვნებისა, თუ რა ვიცი, ენახავთ ეხლა. რომელსა შინა იყვნეს აზავნი წარჩინებულნი და სანატრელი მოწამე ქრისტესი გობრონ მათთანა, მოვიდეს და მოადგეს მას ციხესა ყველისასა, გარე შეადგეს კაროები და ნახეთ ეხლა სომხს. გარე შეადგეს კაროები, იგი მათი ვითარცა თოვლი, რომელნი ხუთისა სოფლისა საზღვართა დაოდენ ეტიეს იწროებითა. ესე იგი, ნახეთ როგორ აქ ენაში ჩადებული, დაოდენ ეტინეს, ძლივს დაეტიენ. რაშიცით? თოვლივით ხომ გაშალეს, როგორც თოვლი მოვა რა. ესე გაშალეს ეს კაროები, რომ გადახედავდი თოვლით, რომ არემარე დაიფარება, ესე იყო ამათი კაროები დაფარვე, ხე რამდენს ლაპარაკობ, რომ ეს ერთი წინანდება აღხსნა. ესე იგი, აი თოვლით, რომ არემარე დაეფარება, ესე დაიფარა ამათი კაროებით ეს არემარე და ხუთი სოფლის ოდენა. აი ორ წარმოედგინოთ, ვინ შემოესია და აი ხუთი სოფლის ოდენა ამ კაროებში ძლივს დაეტიენ ესენი. და ნახეთ კიდე რას ამბობს, და როგორ ერთი რო ეს ხო ამდენის კარავი დაიდგა, ხე ნახეთ, საბლნი იგი კაროებისა მათისანი განეთხზნა ურთიერთას. ანუ კარავი, ვისაც დაუდგამს, ყველა მიცის, რომ კარავს ჭირდება ადგილი, ხო და ჭირდება ადგილი, იმიტომ რომ უნდა დაჭიმო ეს კარავი თოკებით და პალოები კეთდება და პალოებში ერჭობა და ეს კარავი ამის შემდეგ დგას შუაში, ჯოხი აქვს ან რაღაც აყრდენი, მერე იჭიმება ეს კარავი და ეს ადგილი ჭირდება. ესე იგი, განეთხზნა ისინი ურთიერთას, ანუ ერთი კარვის
ესე იგი როგორი დეტალია, მაგრამ როგორ ესე იგი აღწერს აი რეალობას რა, ეს ერთმანეთში არის განთხზნული, ანუ არეული თუ არეული კი არა, ერთმანეთში არის ესე იგი გადაჯაჭული ეს თოკები და პალოები, ანუ ადგილი კი არ არის კარვებს შორის, ადგილიც არ არის, აი მიჯრით არის ეს კარვები. მოკლედ რამდენი ვილაპარაკე, რომ ეს ერთი მოკლედ ნათქვამი ამ რამე თუ ესე იყო ჩვეულებაი დადგრომისა მათისა ნათესავისა, მათ საძაგელთა უხთოთაი ფიცხლად მოისართა, ესე იგი მოისარი, ანუ ფიცხელი, ანუ კარგი მოისრენი იყვნენ, ანუ მშვილდოსნები რა, ზუსტად ისროდნენ და საძაგელთა უხთოთა, საძაგელი ადამიანები იყვნენ. ახლა რა სამს რომელი ჭამდეს ძაღლთა თაკვთა კატასა და ყოველს რა წმინდას. მოკლედ ესე იგი ეს ამხელა ლაშქარი, ხო? ძით ეს გარდა იმისა, რომ თავისთავად ეს ტრაგედია და რაღაც, ხო? ამა ჭამა არ უნდა ასე ამხელა იმას და ეს აი როგორ დეტალებს აღწერს, რომ უფრო მძაფრად წარმოგვიდგინოს. ესე იგი არაფერ ცოცხალს არ უშვებენ, ესენი ყველაფერს ჭამენ, იმიტომ რომ შივრები არიან, კატას ძაღლს აქვს. მოკლედ და ესრედ განემზადნეს ბრძოლად ფილეკავნებითა მრავლითა და სიმრავლე ტყორცებულთა მათისართაი შეიპყრობდა ჰაერსა მზისასა. ნახეთ, სიმრავლე ტყორცებულთა მათისართაი შეიპყრობდა ჰაერსა მზისასა. ეს ძალიან ცნობილი, ეს არ ვიცი ხა, ის ეწოდინებოდა აუცილებლად. ეს არის ძალიან ცნობილი საუბარი ლეონიდასა და ქსერქსემ, როდესაც ამ სპარტელების ისტორია როდესაც არის, ლეონიდას გამოუგზავნა თავის ელჩი ამ ქსერქსემ და უთხრა, რომ გამიგიაურო, ესე იგი ძალიან ცნობილი დიალოგია, გამიგიაურო თქვენო ლაკონური ლაკონიელები, ნუ ესეც ნაწილი არის ბერძნების, ხო ხა, და ლაკონელებს ლაკონური ლაპარაკი გიყვართო და ჩემი სიტყვაც ლაკონური იქნება, დაყარეთ ერაღი, ესე უნდა მოდით და წაიღეთ ეს ძალიან ცნობილი საუბარი და მე ისე უნდა, რომ ჩვენი ისრებიო მზეს დაფარავენო. ხოდა ეს ლეონიდას ეუბნება, ჩრდილში ვიბრძოლებთ, ეს იქნება. ხოდა აი ეს უწერია. სიმრავლე ტყორცებულთა მათისართაი შეიპყრობდა ჰაერსა მზისასა. რომელს აქვთ ასეული ტვირთი, ასეული ტვირთი, აკლემისაი ისარიოდენ და ეგრეთვე ჰოროლი. ესე იგი ასეული წარმოიდგინეთ, ასე აკლემი ის მარტო ისრებით. ეხა იმას აღარ ვიძახი, რომ აკლემსაც ჭამა უნდა, მაგრამ აი ესეთი საშინელი ურდო რაღაცა მოდის, ნუ სხვა თოვლი რა ვიცი. და ბრძოლას ამას პიცხალსა მხნე იქნეს სიხონი, ეს მეციხონები და დახოცდეს ბრძოლთა მათ, აი ამ მიუხედავად ამისა, მეციხონეები მხნე იყვნენ და დახოცეს. ესენი ნახეთ კიდე რა უწერია: დაყრიდეს ხორცთა მათთა, ვითარცა სკორესა ქვეყანასა. სკორეს ჩიტის თუ რა ვიცი ცხოველის მოკლედ გამონაყოფი. აი ესე იგი სკორესავით ეყარა ეს დახოცილი შემოსეული ხალხი. ხოლო მათ ყოველთა უწინარეს იპოვა სიმხრიდან ნეტარი გობრო და ძალი ბრძოლისა მისისაი ყოველს ამას სიმრავლესა ზედა საცნაური იყო. ესე იგი ეს გობრონი გამოჩნდა განსაკუთრებული მეომარი და ერთი თავით აღემატებოდა მოკლედ ძლიერებითა და თავისი საბრძოლო ხელოვნებით და სახელი იცვალა ვითარცა ყოველთა წმინდათა. ესე იგი ამ გობრონმა ეთყობა აი ამ ბრძოლის წინ, რა ვიცი მონათლული კი იქნებოდა, მაგრამ სახელი იცვალა ვითარცა ყოველთა წმინდათა, ვითარცა პეტრეს კლდე ეწოდა, ანუ პეტრეს სვიმონი ერქვა და ეწოდა კლდე, ანუ პეტროს, და ბერძნულ საულეს პავლე, ამას ეწოდა პირველად მიქაელ და მერმე გობრონ, რომელი ესმინა მეფეს ამას და დაესწავა სიტყვა გობრონ, აი ამ გობრონი
ეთყობა ეს ედმეთ სახელი, მე ნუ მეორე სახელი შეარქვეს და აი ამ გობრონით დაამახსოვრდა შემდეგ ყველას. და სასმანელთა ეოცებოდა და გულსა გამოიწერა რამე თუ ტრფიალებითა ძლიერად ბრძოლისა და ახვანებისა მისათვის აღიშურვა სარწმუნოებისა მისა ქრისტიანობაი. აი ამ ქრისტიანობასთან გადაჯაჭული იყო აი მისი ტრფიალებაა ბრძოლის, აი უნდა რომ შეაკვდეს, უნდა რომ ბოლომდე იბრძოლოს. და ოდესმე გამოეტევნიან სიმრავლენი იგი მსგვარსა არტაონისასა, რომელნი პოვლიან თივისა მკრებელნი და მსხვრეტელნი ყანობილისა მათისანი. ანუ ესენი რო შემოესიენ, ხალხი ყანას ამშავებდა და რომელნი შიმშილისაგან და ესენი აი ეს ანუ უფრო სწორედ ესე იგი ეს მიწათმოქმედები კი არ იყვნენ, ესენი აი ესე მომთაბარეები იყვნენ და ესე ჭამდნენ ესე იგი რაც გზაში დახტებოდა. და ნახეთ ესე იგი აქ არის კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დახასიათება აი ამ არაბების, რომელნი შიმშილისაგან შიშსა სიკვდილისასა შეურაცხყოფდეს. ესე იგი იმ ისე შიოდათ ამათ, იმდენი იყვნენ და იმდენად არაფერი არ ქონდათ საჭმელი, რომ ესე იგი ეს სიკვდილის შიში დაიტრგუნა შიმშილით, შიმშილის გრძნობით. ისე შიოდათ, რომ აი სიკვდილი ერჩივნათ რა ესე ყოფას და ამიტომ ესე იგი ამათი შეჩერება იყო შეუძლებელი. შეკრებიან მახლობელად ციხეს ამას, ვითარცა ცხოვარნი საჩვენებლად მათა და დაჭრნიან ხორცნი მათნი და სისხლი იგი უბრალოი. ესე იგი ხალხს ხოცავდნენ კაცო გარშემო უბრალო ხალხს რა. ვითარცა მსხვერპლის სურნელი შეიწირდეს, შეიწიროდეს ღვთისა, ვითარ იგი სისხლი აბრალი სიმართლისაა, რომელთა რიცხვი იგი მათი ღმერთთან არა ღმერთთან უწყის ხოლმან. ესე იგი ადამიანს არ უშვებდნენ ცოცხალს და ესენიც როგორც აბელის მსხვერპლი შეიწირა ღმერთმა, სინამდვილეში აბელმა მსხვერპლი შეწირა, მაგრამ თვითონ მსხვერპლად შეწირა. აი ესე შეიწირა ეს ხალხი. და ურიცხვნი იგი ერნი მართმადებელთანი აჭარაზე შავშეც შეწყდეულ იყვნეს, რომელთა ვითარცა მკალნი მოსჭამდეს ბრძოლსახეთასა და მწვანილოვანსა ქვეყანას. აი არაფერს არაფერს არ უშვებდნენ, მოკლედ ხეებს სჭამდნენ რა ქვია რაც ფოთლებს და ბალახს და რაღაც ესე. მაჟამსა იქნა შავშეთი ბაკ ხეთ შეუვალ, შავშეთში ვერ შეაღწიეს. რამე თუ ეგოდენ იგი ნაცავნ მახლობელად დგეს, ვითარ სადილობისა გზაიოდენ, რომელთა ქვეყანაი ვერ იწევდა ღმერთთან არაუფლა შთასვლად მაშინა მადლითა დიდებული თავდამნოითა ლოცვითა წმინდა ერთად, რომელთა სათნოებანი მათნი კეთილნი ვითარცა სვეტნი სათანი განმტკიცებულ არიან და ვითარცა ზღუდენი რაფათისანი წინა აღუდგეს. მოკლედ ამ შავშეთში ღმერთმა არ დაუშვა ამათი შესვლა და ხოლო ხელმწიფე იგი ციხეს ამას 28 დღე და ნაკბა ნაბაკნი შეუდგეს, რომელთა განხრიტეს კლტე და განარღვიეს ზღუდე, რომელთა გამოუხდეს ნეტარი გობრონ. ესე იგი ეს აბულკასიმი ხო შემოერტყან ყველის ციხეს და ნუ 28 დღე ალყაშია და ვერაფერს ვერ უშვებიან და ბოლოს გამოანგრიეს ეს კლდე, მოახერხეს მაინც განხრიტეს და გამოენთო იქიდან გობრონი და განდევნის და ძლევის ამისგან უმეტესი განაკვენა, ხო ესე იგი ან თავისი ლაშქრით გამოენთო ამ გამონგრეული ციხის აი გამონგრეული ადგილიდან გობრონი და შავი დღე დააყარა და უმეტეს განაკვენა ყონდა, ვითარ არა იყო შეწევნა ერთა წინამდგობაი და საფიცი ითხოვეს, რამეთუ ღმერთთან განიჭნა იგინი და ესეთ ნუ როგორც მოგახსენეთ რა, ანუ რას იზამს ხა 200 მხედრით, ნუ ხო წარმოგიდგენთ რა ხდება და მოკლედ ბოლოს შეიპყრეს ესენი, გამოიყვანა იგინი და განუყენა კათათვის და რიცხვით ვითარ 200-დენ, ესე იგი ეს 200-მდე ჯარისკაცი გამოიყვანა ამ გობრონის მხედრები და ხოლო ნეტარისა გობრონისა ამცნო უმეტეს ყოველთასა გრძალვით პრობაი ეს ისეთი ვაჟკაცი იყო, ისეთი მებრძოლი იყო, რომ ამშხათა შორის ეს არა მარტო ეს არაბები სხვებიც მერეც იქნება ეს ისტორიაში, საქართველოს ისტორიაში, რომ ესეთ ხედართავს რომ შეიპყრობენ, მერეს თავზობენ იმას, რომ იბრძოლოს მათთვის, იმიტომ რომ ნუ დიდი გამოსტილება, დიდი ნიჭი, საოცარი ძალა. და რა თქმა უნდა, აბულკასიმის ლაშქარი გაძლიერდება, თუ ეს გობრონი მათთან იქნება და აი ნახავთ ახლა შესთავაზებს რა თქმა უნდა და ეუბნება, რომ ის ძალიან გრძალვის უნდა შეიპყროთ, იმას არ უშვერათაც არ უნდა მოეპყრათ.
არა მარტო არ დაუზიანოთ არაფერი და მგზავრ რომელთან მეაშინებენ და აკადემიურ სიკლსა და რომელთან მიევლინებენ მისა და აღუთქვამენ კეთილთა და ესრეთ აიძულებენ წინა დაცვეთა დატოვება ქრისტეს. მოკლედ ვინ შეიპყრეს იმათაც აიძულებენ წინა დაცვეთათ, იმიტომ რომ ეს მუსლიმების წინა იცვით, წინა დაცვეთას მისდევენ, ესენიც წინა დაცვეთილები არიან და თუ ვინმე წინა დაიცვითავს, მოკლედ ქრისტეს თუ უარყოფს, ესენი ცოცხალს დატოვებს. ხოლო ნეტარსა გობრონს შეემშვალეს ხორცი თვისი შიშსა ღვთისასა და შეემშვალეს თავისი ხორცი, თავისი სხეული ქრისტეს შიშს შეამშვალა. როგორც ქრისტე შეემშვალა ჩვენი გულისთვის, ისეც შვარზე გაეკრა, ანუ ამაზე ელაპარა ქრისტესთვის და განუძადა თავისთვის ქრისტესათვის სატანჯველთა და სიკვდილსა დათმენად. ვითარცა ქრისტე მან სიკვდილი დაითმინა ყოველთათვის და მოციქულისა სიტყვასა ეტყვინ მათ: ცხოვრებაი ჩემი ქრისტე არს და სიკვდილი შესაძინელ. ესე იგი ეს გობრონიც ძალიან განსწავლულია ქრისტე მიუხედავად იმისა, რომ მხედარია, ხო? და რაოდენი უბრალონის ისხნი დაითხინეს, მაგრამ აღრაცხათ ვინ შეუძლოს. რამე თუ ესეთ იყო ჩეულება ის არკინოსთა ერანჟამს გამოხდის ბრძანებაი მოკლად ქრისტიანისა. აღიჭურვიან, ვითარცა დღეს აბთოლისას და ალმაჭურიყვიან და აღლესიან მახულნი იგი მათნი და მისრაფენ დათხევა სისხლისა და ერთსა უსრობენ ვითარცა შესაძინასა დიდსა საფასისასა. ესე იგი ესეთი ჩვეულება აქვთ რა, რომ როდესაც ქრისტიანებს განაჩენს გამოუტანონ, ეხა ამ შემთხვევაში ეს ხვედრები ხო შეიპყრეს, ისე იგი რაღაც აზემოთ ემზადებიან ამისთვის, როგორც დიდი დღესასწაულისთვის და როგორც კი გაიცემა ეს ბრძანება, ესენი მახვილებს ლესავენ სამხედრო იმითი არიან და მოკლედ დასწრებაზე არიან რა. ესე იგი ვინ უფრო მეც მოკლავს, ვინ უფრო მეც მოკლავს, ეს მათი გმირობაა და მოკლედ აი ასეთნაირი განწყობით რა ჟამს გამოიყვანდეს პრობლემი, რომელ გამოიყვანეს ყველის სიხით, რომელი კი გამოიჩინა ღმერთმა მარტულად ვისა რიცხვით, ვით არა 133 ბოლოს ვინც საბოლოოდ ვინც გადარჩა ამისთვის 133 ადამიანი, აი ეს 133 მეომარი დააწყვეს ესე და ესენი უნდა დახოცონ ახლა ამათმა. ვითარცა იგი სამუელის მიერ სათნო იყო ღმერთთან დავიცხებლათვის ისა, ხოლო ჩინებულნი იგი აზნაური დაეყინებს გავსათ მისა, რომ ადარნასებმა გამოიხსნა, ხოლო მოკლედ ესე იგი ესენი გამოიყვანეს და ეხა ეს არის აღწერილი. ხოლო წმინდათა წოდებას ამასცნეს, რა იგი ყოფად იყო, რა ელოდათ, რომ გამოიყვანეს უკვე დააყენეს, იცოდნენ რაც დაემართებოდათ და ერთმანეთ შეზახეს ყოველთა ერთობით, ესე წერია. გვალეთ ძმანო, წავიდეთ ძმანო, გვალეთ ძმანო ქრისტესთანა, გავყვეთ ქრისტეს. გვალეთ ძმანო ქრისტესთანა და ნუინ ჩვენგანი შეურგულდებით, ჩვენ შორის ნუ რავი შეურგულდება და სიხარულით გამოვიდეს და ურთიერთას ასწავებდეს მხიარულითა პირითა, ესე იგი ასწავებდეს, ანუ ამხნევებდეს. ფიცხელს ამას სატანჯოლსა სიკვდილისასა, ვითარცა საშვებელსა კეთილსა. აი როგორც საშვებელი ისე არა, აი შვებელ და ქრისტესთვის მოკვდებიან და ეს იქნება შვება. უმრავლესნი მათგანი მოიყვანეს წინაშე ლაშქართა მათ საშინელთა აღმზადებულთა თითო სახეთა მათგან მახულთა ყველას მახრლა ისინი უჭირავს ხოლები, რომ აი ხოგენ დასწრებაზე იქნება და მაშინ ვითარცა მხეცნი ბოროტნი განწვინებულნი შეერიეს აღრეულად და ერთიერთსა უსწრობდეს, ერთმანეთს უსწრებდნენ, რომელნიმე მახვილითა სცემდეს, რომელიმე ჰოროლითა და ისრითა შეშჩხვებდეს და დაშჭირდეს, ისრებს ხელით ურჭობდნენ, წარმოიდგინე. და ხორცთა მათა დანებითა განაპევდეს, დანებით, ანუ დანით გარდა იმისა, რომ მოკლედ გარდა იმისა, რომ ხმლები და ის კიდე დანებით ახლო მანძილიდან და ღვიძლები იგი მათი, ვითარცა ძაღლთა პირითა გაეტაც, აი მათ შიგნეულს ძაღლები დაათრევდნენ მოკლედ. და ესრეთ დასთხინეს სისხლი იგი მათი და ესრეთ სრულიქნა წამება იმ მათი ქრისტეს მიერ, გასრულდა ეს წამება ქრისტეს. ხოლო ნეტარი გობრონ წარადგინეს წინაშე ამირისა, მის და რქვა ნეტარსა გობრონს. ეხლა ეს ამირას და გობრონის ურთიერთობა არის აღწერილი. მეწყალის მე სიკეთე სიჭაბუკისა შენისა, მეცოდები კაცო ახალგაზრდა კაცი ხარ.
და მშურ სიკტილისათვის შეხედრობა შენი მენანები სასიკტილოთ რომელი სახელოვან ხარ წინაშე ჩვენსა ჩვენს წინაშე იმიტომ რომ დიდი გმირობა გამოიჩინე სახელოვან ხარ აწვითარ ცაშვილსა საყვალსა გასწავებ შენ დაუტევე უგნურობისა შენისა ჯული რომელთა ვერა ირგეს მოყვასთა შენთა და აღიარე ჭეშმარიტის ჯული ხელმწიფებისა ჩვენისაი რომელსა დამორჩილებულ არს ყოველი და აგითქომ შენ და აგითქვა თქვენ ვიცით ჩვენ ამისა სიბსუბუქის შემდგომად რომელსა კაეტისა ინებო მთავრობა რომ კაეტი ანუ თურქები რომ ვილაიეთ საძახენ ანუ ხარე რა რაღაცა რეგიონი რომელსა კაეტისა ინებო მთავრობა მიქცე შენ პალატი კარვები მონები ტაძარი აკლემები საჭურველთა შვენიერთა სიმრავლეი და ყო შენცა ვითარცა ერთი რჩეულთა ჩემთაგან საყვარელი ყო ჩემს წინაშე და პატივცემულ ყოველთა ყოველთაგან ამას აი ამ ლაშქართა ყოველთა ამათგან ლაშქართა აი რას თავასოს ესე იგი რომ ერთი ჩვენთაგანი გახდები რა ეხლა თუ მორწმუნე არ არის ადამიანი ხო ნუ კარგი წინანდადება არა ფაქტიურად კარგ თანამდებობას თავასობენ და კარგ მდგომარეობას მეტი რა უნდა უნდოდეს ადამიანს აი თუ მორწმუნე არ არის მიუგო წმინდა მან გობრონ და რქვა ამირას ამას გევედრები ხელმწიფეო ნუ მაიძულებ მე დატოვებოთ ქრისტიანობის ესე უნდა რომ რატომ მაიძულებო ქრისტიანობა დავტო ისე გემსახურები რა ვიქნები შენ ლაშკარში და შენ შენთვის ვიბრძოლებ რომლითა ნუ დამიტევ ქრისტიანობის რომლითა აღზარდეს მე მშობელთა ჩემთა და აღბეშტულ ვარ სულითა წმინდითა და რაი მიზეზი არს ესე მიზეზი სიკვდილისა ჩემისაი მრავალ არიან შენს ქვეშე ქრისტიანები და მეც არა დავაკლო მონებაი ხო ბევრი ყავს შენ თვითონ სახელმწიფოში ლაშქარში ქრისტიანები ვინც არიან და გემსახურებიან და მეც არ დაგაკლებ რა და არა დავაკლო მონებაი ხელმწიფებასო შენსა ყოვლითა სახითა რომლითა გენებოს შენ და ესე ჭეშმარიტად თუ წოდე შენ ამათო არცა კეთილთა შენ თაღთქმოთა არცა ძვირის ბოროტა შენ და ჩემზე დამოწევით შენძლო განყენება თუფლისა ჩემისა იესო ქრისტეს ესე იგი რასე უნდა რომ მე მზად ვარ რომ იმსახურო შენს ლაშკარში და ნუ რადგან ესე დაამარცხეს ჩვენი ქვეყანაში შემოიჭერე მე თანახმო ვარ რომ იმსახურო მაგრამ ისე იცოდე რომ ვერც ამ სიკეთის შეპირებით და ვერც იმ ბოროტების შიშით, რასაც შენ მე მემუქრებ, ვერ შემოცვლებინ, ეს გამორიცხულე. ხოლო ამერამ არ ქვა მონათათვის და თავის მეფსე უნდა. წარიყვანეთ ეგე და უჩვენენით მოკლუნ იგი მოყვასნი მათი, თითო სახე დაჭრუნდა ყველათ უჩვენეთ პალატი და კარვები და არწმუნეთ მიცემათ მაგას, ვინ უწყის უკვე შიშმან სიკტილისაბან, ანუ შესაძინელმან კეთილისაბან მოდრიკოს გული მისი წაიყვანეთ ეს დახოცილებია ჩვენე მაგის მეგობრები, აი ასო ესეთი გამოთქმები, ეს ყველაფერი რეალობიდან მოდის, ასო აკნილი, აი ესეთი გამოთქმა არსებს, აი მართლა ესე ნა თითო დაჩხილები და დააყრილები იყო ესენი აჩვენე. ვერი წაიყვანეთ და ეს პალატები და ეს კარვები და ეს ოქროვერცხლი აჩვენეთ და იქნება ან იმ შიშმა ზლიოს, იქნება ამ სიკეთემ და იქნება მოვიდეს ჭკუაზე, ესე რომ ვთქვათ. მოიდრიკოს გული მის და ვითარ მოავლეს ყოველი იგი, მოვიდეს წინაშე ამირის ამისა რქვა ამირამან. რაი გამოირჩიე თავისა შენისა? აბა რა ირჩიე? რქვა მას წმინდა მან გობრონ. მე პირველადვე გითხარ შენ, არამიდრეკად ქრისტეს უფლისა ჩემისაგანა. არ მე თავიდან ხო გაგაფრთხილ, გამორიცხული. ხოლო ამერამან რქვა მონათათვის და არა იცის მაგან ჭირი სიკვდილის, აი წაიყვანეთ ეგე და წარწმუნდეთ მაგის წინაშე დარჩომენ ქრისტიანები და მცირე წყლით ეგე და ყოველად მოიყვანეთ. მცირე წყალთ ეგე და ყოველად მო. ესე იგი მაგან არ იცის ეთყობა ეს რა არის და წაიყვანეთ და აჩვენეთ ვინც ცოცხალი გადარჩა. ისინი მის თვალწინ დახოცეთ და მე ესეც დაჭერით რაღაცნაირად აი მცირე ჭრილობები მიაყენეთ და მე მომიყვანეთ და ყველა წარიყვანეს ნეტარი გობრონ დაადგინეს შორის დაშთომულთამად მოყვასთა და ურიდათ შეერინეს მათ მახვილითა ცემასა მათსა უწყალო ცისხლი მასხლი ეპკურებოდეს მას და რომელიმე გვამი დავარდეს წინაშე მისა და რომელიმე გვამი შეუგორდის ფეხთა ის აი ჩააყენეს და ისე მისი ახლობლები, მისი მეგობრები, მეომრები ისე ხოცეს რომ სისხლი ესხმებოდა სახეში და ესე იგი ზოგი ფეხებში როგორი აღწერა აქ რა საოცარ.
ზოგი ფეხებთან დაეცემოდა მათი და ზოგი ფეხებში შეუგორდებოდა ეს ხილი. და ესრეთ აღესრულეს წამებანი მათი ყოველთანი, საშინელებითა ვერ შეაძრწინეს გული მისი, მაშინ წარუპყრეს ქერდი მისი, თავი დაადებინეს და სეს მახვილითა ორგზისოდენ და წყლეს მცირედ, კისერ ეს იგი მახვილი დაარტყეს, ვითომ ჭრიან თავს რა, ორჯერ გაუკეთეს ეგეთი რაღაცა და არ მოკლეს, დაჭრეს უბრალოდ, გაუჭრეს და გამოიძრო ესენი ხელი, ხო შეკრული ექნებოდა ალბათ, ხო ისე თავს როგორ დაადებინებდნენ, ხო და გამოიძრო ხელი კრულებისა მისგან, ანუ გაითავისუფლა ხელი, მოახერხა და ნაქნა. სისხლი იგითვის გამოიწერა ჯვარის სახის ჩუბსათვის. აი ხელი გაითავისუფლა რაღაცნაირად და ეს თავისი სისხლი ალბათ კისრიდან არ წაიდო, წაისვა შუბზე ჯვრის სახით. და თქვა გმადლობ შენ უფალო იესო ქრისტე, რომელმან ღირს მყავმე ეს უღირსი და ცოდვილი უკანასკნელი ყოველთაი ნაწილს ამას მკვიდრობისა შენისასა და მოწამეობისასა, უფალო სრულყავ მოწყალებაი შენი და სიტკბოებაი ჩემ და ნურარა დამაბრკოლნენ მიზეზი რაიმე მანქანებაი მძლავრობისა უჩულოებისა მის. ესე იგი მადლობას წირავს ღმერთს, რომ მოწამეობის ღირსი გადახადა და გევედრები, რომ ბოლომდე მოიღე შენი მოწყალება და წამიყვანე შენთან, როგორც მოწამე, რომ რაიმე მარ დამაბრკოლოს, ამას ამბობს რა. იცით რა, ხო ზუგადად ვამბობთ, რომ შესთავაზეს და უარი თქვა რაღაც. აი როგორ ხდებოდა ეს, აი ამას აქვს რაღაცნაირად არაჩვეულებრივად ხო აღწერილი, რა გადაიტანა, როგორი სიმხნევე, ნუ აი რა ვიცი, ეს აი მოკლედ. ყველად მოყვანდა იგი წინაში ამირისა მის და ბრწყინავდა პირი მისი და შუბლი მისი ელვარეთ. სახე ხო უნათებდა და აი ეს შუბზე რო ეს ჯვარი წაეს, აი შუბლი ეს ჯვარი სისხლით გამოსახული ჯვარი ამ წითელი ჯვრით ბრწყინავდა პირდაპირ ეს შუბლი. ელვარებდა რომელნიმე ქრისტიანეთაგან იმახლობდიყვნეს და იხილეს იგი თვალთა სარწმუნოებისა და ვითარ გვირგვინოსანზე გარდამოი და ქრისტიანებიც ესწრებოდნენ ამას და დაინახეს ზეგარდამო, ანუ გვირგვინი როგორ ედგა თავზე უკვე ცოცხალს და რწმენა ჭეშმარიტად მარტვილობა იმის და მიხვდა რომ ეს ნამდვილი ჭეშმარიტი მარტვილია და ჩანდა რომ არ უარყო რა და ახეთ ესერეთ უშვენოდა იგი სისხლისა მის გამოწერითა შუბსა მისა, ვითარც იგი რაჟობს. უფალი ჩვენი ცხოვრებისას ამას ნებას აღასრულებდა. ესე იგი ეს სისხლის ჯვარი შუბზე აი ისეთად აქცევდა ამას, ისე ჩანდა როგორც უფალი რომელიც ჯვარზე მიდიოდა. აი ესეთი ბრწყინვალება ჰქონდა, ესეთი შედარება მოყავს. და გამოიყვანეს იგი ეკლესა გვირგვინითა. იხილეს იგი ყოველთა, ეკლეს გვირგვინი დაადგეს თავზე. ნუ აი სადამდე შეიძლება ეს დაცინვა მივიდეს, ნახე მე კიდე ნახეთ. იხილეს ყოველთა და ესე ვითერისებს გავსებისათვის უფლისადმი იტყვის. ყველამ ესე თქვა. ეს იგი რო შეხედეს მას, აი როგორ მიემსგავსა ქრისტეს. ქრისტეს მიემსგავს აი ბოლოს აი ეს ეკლეს გურგვინი რაღა იყო. კაი, თქვათ მოკლეს, თქვათ აწამეს რაღაც, აი დასცინიათ და როგორც ქრისტეს დასცინოთ. და ადამიანებმა ესე თქვეს, რომ აი როგორც ახარებაში წერია, კმარს მოწაფისამის თუ იყოს ვითარცა მოძღვარითვისი და უფალეთვის. ეს წერია ახარებაში, რომ მეტი ვერ იქნება თავის მასწავლებელზე მოწაფე და თუ მასავით არის საკმარისია ეს მისთვის. მაშინ წამო ადარნასე მეფემო ჭეშმარიტი მარტვილობა იმისი და ადარნასე მეფემ შეადარა და ამუწმა შეადარა ვითარცა გიორგისა და თეოდორესი, თეოდორე ტირონზეა საუბარი. აი ამათი ხშირად ერთადაც გამოიხატებიან და დაამუწმა, აი როგორც მინა გიორგი ეწამა, ჩვენ უფრო კარგად ეს ვიცით, აი ესე ეწამა გობრონი. და რაჟამს წარადგინეს იგი წინაში ამირისა მის, მრავლითა სიტყვითა ლიქნისაითა ვერაჯერებდა მას დატოვებასა ქრისტესა და ეტყოდა.
და ესე იგი ლიქნით, ანუ კეთილის დაპირებით, მლიქნელობით, თუ რა ვიცი, ლიქნის სიტყვები, რომ მოთაფლოს, მოთაფლოს, ესე იგი, ეს მოთა ვერ მოთაფლა და ეხეუნება ბოლოს. ესე უწოდე უკეთო არა მოიქცე მორჩილება ჩემ და ვერა რომლითა ღონითა განერე სიკტოსა, ვერაფრით თავს ვერ დაიხსნი. და აწისვინე ჩემი ვითარცა კეთილისა განზრახისაი და ნუ წარწყმე თავსა შენსა და მე უბრძანო მკურნალსა განკურნებაი შენი მცირედისა მაგის წყულისა და პირველნი აღნათქონი მტკიცე უკვე შენზე და აი რაც ადრე გითხარ იმასო შეგისრულებდა მე კარგი ექიმები მყავს ეხა რაც გჭირს ამას მალე მოგირჩენ ამ წყულებს და შენ უკვე იქნები ისეთი აი როგორც პირველად შეგვიდი იმას შეგისრულებ თქო ამას წმინდა მან გობრონ იქმოდე რასაცა გნებავს მე ქრისტიანე ვარ და არასა და უარყო სახელი მისი. გინა გამკურნე ხა და რაც გინა ქენ. მაშინ ბრძანა ამირამან მოკლა იმის წმინდისა გობრონისა წარიყვანეს და წარკვეთეს თავი. და დააგდეს. და დააგდეს მოკლ თამათთან. და ესე სრულ იქნა წამება იმისი თვესა ნოემბერსა 17-ა ე დღემდე დღესია ლაპარაკი. და მიემთხია გვირგვისა დაუჭნობელსა წმინდა თათანა მოციქულთა და ყოველთა მოწამეთა ყოველთ შეიმოსა ეკლესიამან სამკაული სიხარულისაი და ბრწყინვალებისაი სისხლითა მისითა დაიდგა გვირგვინი შვენიერებისაი ეკლესიამ კიდევ ერთხელ შეიმოსა ეს დიდება და გვირგვინი აი გობრონის სისხლი დაიდგა ეკლესიამ გვირგვინი შვენერებისა და დიდებისა ის სიმხრით ამისა და ქრისტიანეთაგან მან არავინ იკადრა მიახლებათ მისა ვერ გაბედა ვერავინ მასთან მისვლა და ხოლო ამირამან უბრძანა მოთხრათ სამი მთხრებლი ანუ სამი დიდი ორმა მოთხრევინა და შეკრიბნეს ხორცნი მათი ყოველთა მოკლთანი შეაგროვეს მოკლეს ეს აკოწული სხეულები და შთაყარნეს მას შინა და უბრძანა რაითა არავინ ქრისტიანეთაგანი მიახლოს მათ რომ არ მიეკარონ ქრისტიანები ახლოს ჩაყარეს ერთად ესე საძმო სასაფლაოში ხოლო ღმერთმან რომელმან არაუგუებელს ყო მონანი თვისნი და ადიდნა მაქებელნი თვისნი და აჩვენა სასწაული ზეგარდამოი ნათელნი ბრწყინვალენი ღამე ყოველვით არცა ლამპარნე ახტებული და ადრიან ზედა მთხრებს ამას აი ხო ესე აი უფალმა გამოაჩინა უკვე აი რო ეს არ კი ამან დააყენა ეს მაგრამ აი უფალი არტოვებს და სინათლის სვეტი დაადგა მთხრებს და ეხა ნახეთ ეს აოცრებოდ რა სამ და მრავალთა იხილეს ეს სასწაული ყოველთა მორწმუნეთა და ურწმუნოთა და მივიდეს და უთხრეს ამირას ხოლო მან მიზეზი უთხრა ვითარმე ესე ამირასაც უთხრეს, რა ეს ეს რა ხნა თუ სინათლის ვეტი ადგას. ამას ყველაფერს ვერ უზამე და რა თქო? ესე სარკინოსთაცა ზედა იგნების, რომანი ბერძენთაგან მოიკვლიან. აი, ეგ არაფერი კაცო, ბერძნები რო სარკინოსთან ჩვენიანებს რო ხოცავენ, მაშინაც ჩვენს მეომრებს ესე ნათელი ადგება ზეცენ. აი რა ენა, ნუ ესე იგი. მოიგონა რა, ეხა უცებ პასუხი გასარო, რაღაცით რას არ ეტყვის ენა ხო? აი ესე შეიძლება შეატრიალო ყველაფერი რა. შეატრიალო და აი რეალობა სხვანაირად წარმოაჩინო. გმირებს დახოცას ნათელი დაადგა და ეგო ჩვენც ეგრე ვართ. აა დიდი არაფერი. ად საყვარელნო მოციქულისა სიტყვასა ვერ შეთ ხსენებასა წმინდათა ვეზიარნეთ როგორც მოციქული გააკურთხებს ესე გავაკეთოთ ხსენებასა წმინდათასა ვეზიარნეთ და სახსენებას ამათ აღვასრულებდეთ ვითარცა წმინდათა მოწამეთა სულნი მათნი წარუდგინეს ღმერთსა გვემათამათ და ტანჯვითა ეგრეთ შენცა შემძლებელ იქმენ ეგ ვითარცა მსხვერპლზე წარდგინება წინაშე ღვთისა და ეხა ის აი რო გითხარით ხო გეუბნები ცალცად გასაულული არის და თაყვანისეთ მოციქული სიტყვისა მოწამეებს და როგორც მათ იტანჯეს და ეწამნენ ქრისტესთვის, ეხა ჩვენ მოგმართავს. შენც ესე უნდა მოიქცე. რამე თუ რაოდენცა დღეს არავინ არს, რომელმან წამებისათვის დაჭნა ხორცნი შენი მახვილითა, არავინ აღარ არის დღეს. დღეს ისეთი დრო დადგა, რომ აი შენ ხელს ქრისტესთვის მახვილით არავინ არ ჭრის. ხო? და არამედ შენ შემძლებელ ხარ დაწვად მათთა იწროებითა და მწუხარებითა და ნებსი ციგლაყაყითა უფლისათვის. აი შენ რა შვები, შენ უნდა იმოღვაწეო, შენ უნდა იმარხულო, შენ უნდა შენი სხეული შენ უნდა დააზიანო. თვითონ
აი და აზიანვას ნიშნავს, რომ შეავიწრო შენი სხეული სიგლახაკითა უფლისათვის, რომელიგი ვითარცა შემძლებელი იყოს სოფლის სასაშობელისა და განსვენები და დათმოთ, აი სოფლის საშობელზე განსვენებას თუ დაუტევ, ნეფსით აღირჩიოს თუ ხარებაი და იწროებაი ნაცვლად მისა, იგი არს, რომელიც შესწირავს სხვებსა ქებისა წინაშე ღვთისა, ვითარცა მოწამისა, ქრისტესმან, ვითარცა მოწამემან ქრისტესმან გოგბრონ, აი როგორც გობრონმა თავისი სიცოცხლეული სიცოცხლე შესწირა, აი შენ ესე უნდა მიუძღვნა შენი ცხოვრება ქრისტეს შეწირო და ამ ქვეყნის საშობელზე უნდა მოაგვდინეთ ხორცნი თქვენი და აცვით ჯვარს იგი შრომითა და მარხვითა და გვირგვინითა მოწამეთ აი და რომლისათვის ძლავრნი მარტულნი მოსწყვიდნეს და იგინი აწამნეს, ხოლო შენ ნეფსი თავითვის მოსწყვიდე იწროები შე შევიწროებით საკუთარი თავი. ესე არის მსხვერპლი უბიწოი, რომელსაც არ აქვს მღდელი შემწირველი, რამე თუ რომელნი ამას ქვეყანასა ზედად ამდავდების, იგი ცათაშინა ამოღდების ქრისტეს იესოს მიერ უფლისა ჩვენისა, რომელიც არ დიდება მამისა თანასული წმინდით აწდამ არადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. აი ყველის ციხე ესე გამოიყურება. ეს ახალი გადაღებული ფოტოა. აი დღეს ესე გამოიყურება ეს ყოველის. ნუ ვერ მოხერხე წასვლათან გათოვდა უკვე და ალბათ როდესმე პოლიმოქცევს და აი ეს არის. ეს არის მე-18 საუკუნის მინიატურა. აი გუბრო. ესე არის გამოხატული. და ჩვენც ალბათ ამის მიხედვით ალბათ გავაკეთებთ. ხატს ნაგუბრონის ხაც. ეს. ნუ მეტი დანარჩენი როგორც მოგახსენეთ, 17 ნოემბრის საგვისაუბრია და ახლა გადავალთ ყვალდელ დღეზე. ეს არის პირველი დეკემბერი საეკლესიო კალენდრით, ეს არის 18 ნოემბერი და აქაც არის ერთი წმინდანი, რომელზეც გვისაუბრი, ეს არის კოზმა ვატოპედელი, საუბარი 122 და მიუხედავთ იმისა, რომ დიდი წმინდანია და ძალიან მნიშვნელოვანი, აღარ შევჩერდები მასზე, მისაუბრია უკვე და დღეს აი ამ დღის შესახებ, თუ რა ქვია, 18 ნოემბერს ორი წმინდანის წმინდა ნაწილი გვაქვს და აი მათ შესახებ მინდა მოგიყვეთ. უპირველეს ყოვლისა ეს არის წმინდა ოდო თუ ოდონ. ოდონ ესე იწერება, მაგრამ ოდო. Ну, მე როგორც ოდონ ესე მოიხსენებ, წმინდა ოდანი, ოდონი, ეს არის კლუნი. კლუნი ქალაქია, დღეს ქალაქიც არის. მონასტერი დაარსდა თავის დროზე კლუნის მონასტერი 1952 წელს გარდაიცვალა წინასწარ უკითხოთ მე-19 საუკუნეებია და აი ეს კლუნის მონასტერი, რომელიც გარშემოც ქალაქი კლუნი აშენდა, შემდეგ საფრანგეთზე ლაპარაკი, სონა და ლუარას დეპარტამენტი, ბურგუნდია, ესე იგი საფრანგეთის მხარე და ესე იგი 1927 წელს დაარსდა ეს კლუნის მონასტერი. რა შეეხება ოდონს, 880 წელს დაიბადა და 1952 წელს გარდაიცვალა. და ეს იყო უდიდესი, რა ვთქვა, საეკლესიო მოღვაწე ალბათ, წერალი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თხზულება და წერილი, რომელზეც ჩვენ სამწუხაროდ დღეს ვერ შევჩერდებით და აი იქ სანამ დავიწყებ ახლა ოდონის შესახებ, მეც ჯერ წირი განათლების ესე იგი რა ვიცი რა დავორქვა, არ ვიცოდი საერთოდ არ მქონდა გაგონილი აი ეს და აი ხა იმ წმინდა ოდონის გამო გავიგე. ძალიან ცნობილი ამბავი ისტორიაში, ეს არის კლუნის რეფორმა. აი ამ რეფორმის შესახებ მინდა გითხრათ, რომელმაც ფაქტიურად ვერ შეაჩერა ეს განხეთქილება აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის, მაგრამ ჯერ ერთი, ნუ რა გითხრათ,
ძალიან სერიოზული საფუძველი შექმნა ამ ოდონმა, რომ ეს არ მომხდარიყო. და მიზეზი არის ძალიან საინტერესო ამ ყველაფრის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისტორია სხვადასხვანაირად აღწერს ამ ამბავს, როგორ მოხდა განხეთქილება რის საფუძველზე, ესე ლაპარაკი მაქვს, ნუ ახლა დღეს როგორც ვეძახით კათოლიკებსა და მართლმადებლებს შორის, თუმცა მაშინ ადრესე არ ერქვათ კათოლიკე ეკლესია, ნიშნავდა ერთიან ეკლესიას, მოკლედ აღმოსავლეთის ქრისტიანებსა და დასავლეთ ქრისტიანებს შორის და აი რა იყო მიზეზი. ამაზე ვისაუბროთ ჩვენ და სულ საუბრობთ, რომ ნებისმიერი უბედურების მიზეზი არის ცოდვა. და განსაკუთრებით ბერების და მონაზვნების მიერ ჩადენილი ცოდვები. და აი ეს კლუნის რეფორმა რაში მდგომარეობდა, ეს უნდა მოგიყვეთ ჯერ. ძალიან ცნობილი მოძრაობა გახდა ეს, მე რეფორმა კი არა მარტო ესეთი ევროპული სიტყვებია, რომელსაც იქ თავისი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ჩვენ ყურს ხვანაერად ესმის, მაგრამ ეს იყო მოძრაობა მთელი რისი, ესე იგი აი ამ ოდონის მიერ წამოწყებული მოძრაობა. ესე იგი 910 წელს დაიწყო ეს მოძრაობა. მოკლედ რა ხდებოდა, ესე იგი საოცარი დაცემულობა იყო ევროპის მონასტრებში, საფრანგეთშიც, იტალიაშიც, აი ხა გამოჩნდა ეს ყველაფერი. მე ხა რაში იყო საქმე? მაინც მიზეზი რა იყო ამ ყველაფერს? მიზეზი ისევ იყო სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობა და სახელმწიფოს კი არა, ერსა და ეკლესიას შორის ურთიერთობა და საერო მთავრების ჩარევა, უშუალო ჩარევა ეკლესიის ცხოვრებაში. და როგორ იყო, ცით სადამდე მივიდა საქმე, რომ მარტო მეფეები კი არა, მთავრები იყვნენ, რომელსაც საკუთარი მონასტრები ჰქონდათ. გესმით, რას ნიშნავს, რომ ეს რადგან აფინანსებს, ეს რადგან დაარსებს რაღაც მონასტერს, მერე თulis რო ეს მისია ეს მონასტერი და თვითონ ერევა, ერის ადამიანი განსაზღვრავს მონასტერში ვინ იქნება წინამძღვარი, როგორი ბერები ეყოლება, მოკლედ რასაც უნდა იმას აკეთებინებს. და რა უნდა იმას, შეიძლება კეთილიც არის ეს კაცი, თქვათ ეს ვიღაცა მფლობელი, მაგრამ ერის ადამიანია და არ შეიძლება მონასტერს მართავდეს ერის ადამიანი. და აი ამ ოდონმა დაინახა ამაში აი ამ უბედურების მიზეზი. აი ამ უბედურების მიზეზი, რომ ბერები აი თითქოს იცით როგორ არის, აი რომ მიხვიდე შეიძლება არც არაფერი არ მოგხვდეს თვალში ისეთი განსაკუთრებული რაღაცა გარყვნილებაზე და იმაზე კი არ არის ლაპარაკი. აქ ლაპარაკი იმაზე, რომ თეორიულად რა, რომ ეს ოდონმა რა დაიწყო, ესე იგი რომ აუცილებელი ცელიბატი მაგალითად, რომ არ შეიძლება რომ ბერებს არ შეიძლება რომ მეუღლეები, ქალები თუ ცოლები რა ვიცი ყავდეთ. აი ეს ამის დაუწყობლო სიმონია ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი კარგ თფილ ადგილას თუ გინდა რომ მოეწყო სასულიერო პირი, ხო, ან მონასტრის წინამძღვარი იყო ან რაღაცა, რომ მონასტერს თუ გინდა რომ რაღაცნაირად ისეთ მონასტერში იყო, რომ დიდარი მონასტერია, რითი ნუ მიწებია, ხო, ფული გადაიხადე ამაში რა. და ეს რაიდან გაჩოულობდა, არ ვიცი ამ ფულს, და ნუ გადაიხდი და თუ ის დააფინანსებდა ვიღაცა, ვისაც თავის ინტერესების გატარება უნდოდა, და აი ესეთი არეულობა იყო მოკლედ, იცით რა, პირველ რიგში მონასტრებში, აი ეს იყო მთელი ამბავი. და ამან, ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, ოდონმა ესე იგი შეხედა აი არსობრივად ამას, პირდაპირ ესე იგი გველეშაპს თავს რომ მოაჭრე, ახალი თავი ამოუვა რა. ანუ იქ ვიღაც იმ ბერებს კი არ დაუწყო ბრძოლა, ვინც მემთრალები იყვნენ მაგალითად ან რაღაც, არა, წავიდა რომის პაპთან და უთხრა ესეთი რაღაც. რომის პაპს შეხვდა და შემდეგ მეფეს შეხვდა. და რომის პაპს, ნუ ეს მეფეებიც ბევრი იყვნენ იქ, ხა იტალიაში ცალკე, საფრანგეთში ცალკე და რა ვიცი, ბურგუნდია და უთხრა რომ აი თუ გინდათ პროცესები დამყარდეს, დაიქვემდებარეთ ეს მონასტერი თქვენ პირადად. ანუ დღეს გვაქვს ჩვენ ასეთი ცნება საერთოდ ეკლესიაში, მართლმადებელ ეკლესიაში ქვია სტავროპიგიალური მონასტერი. ნუ სტავროს ნიშნავს ბერძნულად ჯვარს, რას ნიშნავს, რომ
ну შეიძლება თეორიულად შეიძლება პირდაპირ ჩამოდის ეკლესიის პირველი პირი მართველი პატრიარქი და ორ ჯვარს ჩაარჭობს და ეტყვის აი აქედან აქამდე ეს არის ჩემი ტერიტორია ამ ეპარქიაში ნებისმიერ ეპარქიაში შეუულია თავისი მონასტერი კონდეს მაგალითად ახალქალაქის კუმურდოსა და კარის ეპარქიაში სტავროპიგიალური მონასტერი არის ფოკანის დედათა და მამათა მონასტრები და მე პირადად როგორც მდამთავარი არ ვერევი მათი საქმეების, საერთოდ არ მეხება რა, ესე რომ ვთქვათ, და პატრიარქი უშუალოდ მართავს ამ მონასტრებს, ვისაც უნდა დაავალებს, როგორც უნდა თვითონ აირჩევენ თუ თვითონ დანიშნოს პატრიარქი წინამძღვარს, დანარჩენი სხვა მონასტრები მე მექვემდებარება, როგორც ადგილობრივ მდამთავარს. აი ეს არის მთავარი იდეა, რომ ესეთი მონასტრები უნდა არსებობდეს აუცილებლად. რა თქმა უნდა, ჩო ეპისკოპოსაც ექნება თავის მონასტერი, მაგრამ ეს ეუნება ეს ოდონი, რომ აი არისო მაშინ ესეთი პრაქტიკა, რომ აი თქვენი მონასტერი იყოს, აი გითხარი, აი ეს კლუნის მონასტერი, როგორც მოგახსენეთ, კლუნის სააბატო გახდეს თქვენი. გახდეს თქვენი და ვერავინ ვერ გაბედოს იქ ჩარევა იმ საქმეში და აი მე დამავალეთ და მე თქვენი ერთგული ვიქნები. და რა თუნდა ახლა ეს რო დაივალოს, რა თუნდა და პირველ რიგში იქ დაამყარებს ეს რიგს და რასაც უნდა იმას ეტყვის და იმ წუთშივე როგორც კი სხვათაშორის ამ კლუნის იმად დაინიშნა, პირველი რაც გააკეთა, პირველი ყოველდღიური ხანგრძლივი მსახურება დააწესა. ესე იგი მონასტერია, ამისთვის არ არის ხალხი მოსული და წირვა დიდხანს გრძელდება. ნუ ჯერ ესე იგი აღმოსავლეთ და დასავლეთ შორის გაყოფა არ ყოფილა. მაგრამ ამ გაყოფის მიზეზი სწორედ ეს უზნეობა იყო, როგორ ჩანს. ხოდა აი ეს დააწესა, შემდეგ ესე იგი მკაცრად განუსაზღვრა, ესე იგი მთელი დასავლეთის ეკლესია ბენედიქტე ნურსიელის, რომელიც იყო კასიანე რომაელის მეგობარი და კასიანე იმოღვაწევა, ეს მოყოლილი მოქმე აღმოსავლეთში იერუსალიმშიც ეგვიპტეშიც იყო და ჩამოიტანა და გარდააქმნა ევროპელებისათვის ეს აღმოსავლური ბერმონაზმობის წესი, რომელიც შემდეგ ბენედიქტემ დაარსა და ფაქტიურად ეს გვაერთიანებს ჩვენ. დღემდე არსებობს ბენედიქტური მონასტრები, მაგრამ მართალი გითხრათ არ ვიცი ხა იქ რა ხდება ამ წუთას, როგორი ვითარებაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს წესი, წესი ტიპიკონი, ესე იგი ეს ერთი ტიპიკონი ცხოვრობდით მაშინ და ეს წესი, ეს ტიპიკონი დაამკვიდრა. რა თქმა უნდა, ყოველგვარი სიმონია ქვია ამას, ესე იგი აი მადლის სყიდო, ანუ ფულით ხელდასხმა, ესე რომ ვთქვათ, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი აკვეთა და ეს ძალიან გადამდები აღმოჩნდა. მან ეს დაიწყო თავისი მონასტრით. ამ კლუნის მონასტერი, ეხლა გიყვებით წინასთან, მაგრამ დავიწყებ თავიდან და მოგიყვებით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ეს. და ნახეთ, როგორც კი ეს დაიწყო, მაშინ ესე იგი ეს კლუნის მონასტერი მოძრაობას ჩაუდგა სათავეში და მიუხედავად იმისა, რომ ამასაც გავიმეორებ ამ ყველაფერს, მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად არ შეუერთდა კლუნის მონასტერს სხვა მონასტრები, ეს დაინიშნა აბატად, ანუ იღუმენა სხვა მონასტრებშიც და ესე დაამყარა წესი იგი და თავიდან აი კლუნის მოძრაობას 20 მონასტერი შემოერთა თავიდანვე და აი ეს მის სიცოცხლეში, ამ ოდონის სიცოცხლეში, აი 20 მონასტერი იყო ამ მოძრაობაში, მაგრამ შემდეგ უკვე გავიდა სულ ცოტა ხანი და 1000-მდე მონასტერი შეუერთა ამ მოძრაობას და აი ეს რაღაცა გადამდები, როგორც ეს მიწიერება, გადამდები, აი ეს სიფთავეს, როგორც ჩანს, აი და იმიტომ რომ ხალხმა დაიწყო სიარული, იმიტომ რომ ამ თავებს სხვათაშორის მოეწონათ ეს, იმიტომ რომ ვერ ნუ ხო გეუბნებით, მარტო ბოროტება არ არის მიზეზი, რომ რაღაცა ბოროტია ეს თავარი და მისი მონასტერი იმიტომა ცუდი არა. შეიძლება უნდა კიდევაც რომ კარგი იყოს, მაგრამ არა და ნუ აი შემოწირულობაც შემდეგ ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ევროპაა და ნუ ესე იგი ყველაფერი გამჭვირვალე უნდა იყოს და ყველაფერი თვალთვალადლი უნდა იყოს, რითი არსებობს მონასტერი, ამიტომ ეს ძალიან ბევრს იბრძვის. თვითონ ეს ოდონი იმისათვის, რომ მონასტერს მიწები ქონდეს, რომ მონასტერს ქონდეს არსებობის საარსებო საშუალება, რაც აუცილებელი არის იმის გარეშე, წარმოუდგენელია ყველაფერი და დღეს ესე იგი ჩვენ ყველაფერს თავიდან ვიწყებთ და დღეს ნუ ცოტათი როგორ გითხრათ, დადგა ეკლესია ფეხზე, რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც ვიწყებდით 90-იან წლებში, 80-იან წლებში, უფრო სწორად 90-იანების დასაწყისში, აი მაშინ კი ნამდვილად ესე შიშველი ხელებით, შიშველი ხელებით ხანდანა ეკლესია იკრებს თავის ძალას, მაგრამ ჯერ ძალიან მოუწყობელია კიდე ყველაფერი. ეს ახლა ჩვენ ახლა გავდივართ ამას.
ну, моглет. Да, შედეგი რა იყო კლუნის რეფორმის, შედეგი ესე წერია პირდაპირ. სხვა შორის ეს ახლა რაც უნდა მოგიყვეთ, კიმენური ტექსტია. მისი თანამედროვის აღწერილია ოდონის, ესე იგი ეს არის წმინდა არ ვიცი ხა რამდენად არის შერაცხილი თვითონ, მაგრამ ეს არის იოანე სალერნოელი, ესე ქვია, ისიც მეორე იგუმენი გახდა და მან აღწერა ეს, ესე იგი აემ სხვების მეფეების თხოვნითა და დავალებით. რო ისტორიას დარჩენ უნდა და ეს ტექსტი არსებობს, ოღონდ ძალიან დიდი ტექსტია და მე იმ ტექსტს ახლა ვერ წაგიკითხავთ. შეუძლებელია უბრალოდ იმ ხელა ტექსტია 53 გვერდია დაახლოებით. ოღონდ ეს ტექსტი რუსულ ენაზე მოიპოვე მე და არსებობს, რა თქმა უნდა ფრანგულად, რუსულ თარგმანიც არის. და მე კი მოგიყვებით ახლა მოკლეში ნარს. ოდონის მამის სახელია ცნობილი აბონი, რომელიც იყო დაახლოებული ძალიან აკვიტანიის герцоგთან, ანუ მეფე, მაშინ ხო გეუბნით ეს მეფე და ეს ის იყო, რა ქვია, герцоგი ერქვა, გიომ პირველი კეთილმორწმუნე, კეთილმსახური. კეთილმსახური გიომ პირველი 918 წელს გარდაიცვალა ეს გიომი. ესე იგი ხო გეუბნებით, ეს არის თითქმის ბოლო პერიოდი, როდესაც ესენი მართმანდ ჩვენი წარმოდგენით მართმადებლები არიან ერთა თავართ ჯერ რა. ხო და რომელიც ეს მამამისი რომაული სამართლის ძალიან კარგი მცოდნე იყო. ესე იგი, ეს ახლა ამისი წარმომავლობა და ახლა სად გაიზარდა ეს, რატო იყო ესეთი კარგი ეს ოდონი? სულ სამეფო კარზე იყო სხვადასხვა თავრების და ნუ რაღაცა რაც შეიძლებოდა მასში ბწყინვალე განათლება მიიღო. და ესე იგი, როდესაც ოდონი დაიბადა, როდესაც ოდონი დაიბადა ბავშვი, შობლები უკვე იყვნენ ასაკში. მამამისი იყო ძალიან ღრმად მორწმუნე ქრისტიანი და აი ესეთი რაღაცა გააკეთა, რამაც ფაქტიურად შეიძლება ითქვას მე ამ ოდონის ხორება განსაზღვრა. ოდონი შეავედრა მარტინ ტურელს. მარტინ ტურელს, რომელიც იყო ტურის ეპისკოპოსი, მარტინ მოწყალე, ძალიან ცნობილი წმინდანია, გაისაცხოთ შორის ამ მარტინის შესახებ გვექნება შაბათ საუბარი, იმიტომ რომ აი ალბათ ეს ბოლო ესეთი წელია, რომელზეც არ გვისაუბრია და შაბათს მოუწევს და გაისათვის საუბრებთ უფრო დაწვრილებით, ჩვენ გვაქვს წმინდა მარტინის წმინდა ნაწილი, უდიდესი პიროვნება, უდიდესი მოღვაწე. ხო და ამ მარტინზე აღარ შევჩერდები, აქ ამ შემთხვევაში ხშირად უნდა ვახსენოთ ეს მარტინი, იმიტომ რომ ის რომ ამ მამამ აბონმა ოდონი შეავედრა მარტინს, ამან განსაზღვრა ფაქტიურად შემდეგ განსაზღვრა ოდონის თელი ცხოვრება და აი ნახავთ მე როგორ დაასრულა მარტინთან, ჩამოვიდა სპეციალურად აი მარტინის საფლავთან ტურში, ქალაქ ტურში საფრანგეთში და იქ გარდაიცვალა. თვითონ შეავედრა მერე საკუთარი თავი ბოლოს. მოკლედ წმინდა მარტინ ტურელს შეავედრა და ცოტა რომ წამოიზარდა, ოდნავ წამოიზარდა ოდონი, მოძღვარი აღწერია მისი სახელი, მღვდელი დაუნიშნა პირადად, ვინც აღზრდიდა მას. და ამის შემდეგ უკვე ვიცეგრაფი, ესე ერქვა ანჟესი, ანჟე ხარეა, ანჟეს ვიცეგრაფი იყო ფულკ პირველი ჟღალი, 942 წელს გარდაიცვალა, აი მის კარზე იზრდებოდა და ამის შემდეგ აი ისევ გადავიდა იმ герцоგის, герцоგი გიომ პირველი კეთილმსახურის კარზე და იქ ცხოვრობდა. და 16 წლის რო გახდა, ესეთი რამე დაემართა, რაღაცის გამო საშინელი თავის ტკივილები დაეწყო, საშინელი თავის ტკივილები და ესე იგი სამი წელი გაუგრძელდა. მოკლედ ეს ისეთი თავის ტკივილები ჰქონდა, რომ აი საერთოდ არაკონტაქტური იყო და ამიტომ იძულებული გახდა, რომ ამ герцоგის სასახლიდან წამოსულიყო თავის შობლებთან და მოკლედ სამი წელი ესე გაატარა, მაგრამ განიკურნა რაღაცნაირად და აი ამ დროს, სწორედ ამ დროს გადაწყდა და გადაწყვიტა თვითონ, რომ სასულიერო პირი რო გამხდარიყო და
წავიდა წავიდა განკურნების შემდეგ და აი წმინდა მარტინის ბაზილიკაში, ანუ მარტინის წმინდა მარტინის ტაძარი ტურში დღესაც არის ეს ტაძარი და იქ დაიწყო მოკლედ მსახურება და სწორედ აი მარტინ ტურელთან რომელსაც დაბადებიდანვე მამამისმა მარტინ ტურელს შეავედრა. Da 1897-98 წელს უკვე ესე იგი დაახლოებით ესე იგი რამდენის გამოდის 17-18 წელს ასაკში უკვე სასულიერო პირი ხდება ამ სასულიერო პირთა დაში იქნა მიღებული და შემდეგ იგი აგრძელებდა სწავლას, ლათინური გრამატიკა შეიცვალა კარგად, კლასიკური პოეზია შეისწავლა კარგად, მაგრამ მოხდა ესეთი რაღაცა, რომ რაღაცა შინაგანი სიზმარი ნახა და შემდეგ აი ამ კლასიკური პოეზიის შესწავლაზე უარი თქვა. აი სხვანაირად არ უცხელება იქ უფრო დაწყლებით არ მის ცხოვრებაში რა მოხდა, მოკლედ ესეთი რამ. და დაიწყო აი მან დიდი ესე იგი შემობრუნება იყო შეიძლება ითქვას მის ცხოვრებაში, კი იყო სასულიერო პირი, მაგრამ მიატოვა უკვე მთელი ეს ყველაფერი საერო განათლება და დაიწყო მთლიანად მიეცა წმინდა მამების შესწავლას საეკლესიო ეკლესიის, ესე იგი ეს არის წმინდა საღვთოწერილის კომენტარები, აი წმინდა ბენედიქტეს ტიპიკონი, ანუ წესდება მაშინ შეისწავლოს სწორედ კარგად წმინდა ბენედიქტესი და რომაული სამართლის საფუძვლებს გაეცნო, იმიტომ რომ ეს არის რაც მე ძალიან გამოადგება, ესე იგი იურიდიული მხარე, ეს როგორ მოაგვაროს ამ მონასტრების უფლებები. და შემდეგ ჩვენ გვისაუბრია უდიდეს წმინდანზე, ეს არის რემიგიუსი, წმინდა რემიგიუს ოსერელი. აი წავიდა პარიზში, წავიდა რემიგიუს ოსერელთან და მასთან გააგრძელა თავისი სწავლა განათლება, დიალექტიკა და თავისუფალი ხელოვნებები, აი ეს დარგები შეისწავლა. ეხლა მე აღარ განმარტავ რა რას ნიშნავს და მოკლედ იმ დროისათვის ესე იგი მის განათლებას ესე ეწოდებოდა ფუნდამენტური განათლება მეიღო, აი საფუძვლიანი ფუნდამენტური განათლება მეიღო, რაც ნიშნავს იმას, რომ როგორც კლასიკური ლათინური ლიტერატურა იცოდა ბწყინვალეთ, ასევე იცოდა წმინდა მამების თხზულებები, აი მაშინ რაც არსებობდა უკვე იმ წმინდა მამების. და ეს ხოჩურს არ იყო ცოტა, ეს მეც ბევრი დაიწერა, მაგრამ მანამდე უკვე ძალიან ბევრი რამ იყო დაწერილი. და დაიწყო შემდეგ ესე იგი აი ამ ტურის, ქალაქ ტურის, აი ამ საკათედრო ტაძრის, ესე იგი ტაძარში გუნდის, გალობელთა გუნდის ხელმძღვანელი იყო და ასევე მიიწვიეს პედაგოგად, მასწავლებლად სკოლასთან და ასწავლიდა, ესე იგი ალბათ სასწავლებელი იყო და განსაკუთრებით კიდევ ბევრს ლოცულობდა წმინდა იქ მარტინ ტურელის წმინდა ნაწილები იყო სხეული და მის მიმართ. ანუ მარტინ ტურელს განსაკუთრებულად ევედრებოდა. 30 წლის რო გახდა, მან მიდატოვა ეს ტურის კათედრალი ტაძარი და აღიკვეცა ბერა, წამოვიდა იქიდან და დაიწყო ესე იგი ბერული ცხოვრება, თუმცა მანამდე ძალიან ასკეტური იყო მისი ცხოვრება. წამოვიდა და აი ეს ფუნკი, რო ვთქვით, ეს ვიცეგრაფი, აი მისი ერთ-ერთი, ნუ მასთან ხო ახლოს იყო, ძალიან მის კარზე იზრდებოდა და მისი ერთ-ერთი მეომარი ადეგრინი მისი ქადაგებით მოექცა, ანუ მიატოვა ყველაფერი და გაყვა მას და მასთან ერთად დაიწყო მოღვაწეობა. და ამის შემდეგ ისინი ჯერ ახალი აკვეცილია ხო და წავიდნენ რომში, წმინდა ადგილების მოსალოცა წავიდნენ რომში და ეს ადერგინი მონასტერი იყო იქ, ესე იგი ბომის მონასტერი, ესე ერთვა სააბატო, ბომის სააბატო და ცოტა ხანი ესე იგი სოფელი არის ბომ ლემესიე.
და აი გაჩერდა ცოტა ხანი ეს იუროს დეპარტამენტში საფრანგეთში, სანამ გზაზე მიდიოდა, სანამ რომში ჩავიდოდნენ, მოკლედ მე ზუსტად ვერ გითხარით, საფრანგეთშია ეს ბოუმის მონასტერი სააბატო და აქ შეჩერდა ეს ადერგინი. იმან გააგზელა გზა. და მე მოწერა იმან წერილი და უთხრა რომ ესე იგი მოწერა რომ აი ეს ამ სააბატოში რა ძალიან მოეწონა ამას. ესე იგი ბენედიქტე წმინდა ბენედიქტე ნურსელის ტიპიკონი ცხოვრობდა. ეს ბომ ლე მესიე დღესაც არსებობს. ესე გადაუხვიოთ ესე იგი და საფრანგეთში არსებობს ასოციაცია ყველაზე ლამაზი სოფლების. ესეთი რამე არსებობს. და ეს შედის ამ ასოციაციაში. ნუ გავაგრძელოთ. მოკლედ, აი ეს ადეგრინი მოიხიბლა იმითი, რომ ამ მონასტრის ბერები ძალიან მკაცრი ტიპიკონით ცხოვრობდნენ, ბენედიქტეს ტიპიკონით. და როდესაც ეს გაშეატყობინა ოდონს, ოდენიც ჩამოვიდა აქ. თვითონ ეს ადეგრინი მოგვიანებით იქვე სადღაც ორი ახლოს გამოქვაბული ნახა და როგორც განდეგილმა ესე დაიწყო ცხოვრება და ნუ ფაქტიურად შემდეგ ესე გააგრძელა. ხოლო რაც შეეხება ოდონს, ოდონი ჩამოვიდა და და სხვათა შორის აი ამ გიომ კეთილსახურმაც ურჩია ჩამოვიდა და გაიცნო აი ამ მონასტრის იღუმენი, ამ ბომის მონასტრის იღუმენი ბერნონი. ეს ახლა კიდევ ბევრჯერ გავიმეორებ ამ სახელს, აბატი ბერნონი. ნუ აბატი და იღუმენი ერთად იგივე სიტყვაა, ხო? აბატი ბერნონი გაიცნო და მივიდა, გადავიდა მოკლედ ამ გიომმა ურჩია, ამან მთელი თავისი ალადიდება რაც გააჩნდა, ეს იყო 100-მდე ხელნაწერი, ეს ხელნაწერები ჩაიტანა ამ მონასტერში და ფაქტობრივად ჩავიდა და დასახლდა მინ და ბერნონმაც მიიღო და მაშინვე დანიშნა მონასტერში სკოლა იყო, აი ამ სკოლის დირექტორად მოკლედ ესე იგი ხელმძღვანელად. გარდა ბომის სააბატოსი, ბერნონი ასევე იყო წინამძღვარი უფრო დიდი ჟინიის მონასტრის და ასევე ძალიან მალე მან ამ გიომამ გადასცა მართველობაში კლიუნის მონასტერი. აი მივადგეთ ახლა ჩვენ ამ კლიუნს. და სწორედ ოდონი როგორც კარგი მცოდნე იურისპრუდენციის მან შეადგინა ეს აქტი მონასტრის გადაცემის და ბერნონის დანიშნვის, თვითონ ამისი დოკუმენტი ამისი შედგენილი იყო და 11 ზუსტად არის ცნობილი ევროპასთან როგორც საქმე 11 სექტემბერი 910 წლის, როდესაც დაარსდა კლიუნის მონასტერი და ეს ბერნონი დაინიშნა წინამძღვრად. და ასევე ჩამოთვლილი იყო აი ეს კლიუნის მონასტერი იყო განსაკუთრებული აი ამ ჰერცოგ გიომის ხარდაჭერით, ესე იგი ჩამოთვლილი იყო პრივილეგიები ამ მონასტრის. და ესე იგი ეს პირველ რიგში ეს იყო თავისუფლება მონასტრის, თავისუფალი მონასტერი, თავისუფლას ნიშნავს, რომ არ არის არც ერთი საერო თუ სასულიერო პირზე დამოკიდებული, არამედ უშუალოდ როგორც მოგახსენეთ, შემდეგ პაპთან ჩადის ეს და პაპს უყვება ამ ყველაფერს. ესე იგი სენიორი, ანუ ბატონი საეკლესიო თუ ესე იგი არ აყავს ბატონი მოკლედ ამ მონასტერს რა. ლიბერტას მონასტიკა, ესე ქვია ამას ლათინურად. და რას ნიშნავს ეს? ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ ბერებს აქვთ უფლება რომ მონასტრის ქონება განკარგონ თვითონ და თვითონ აირჩიონ თავენ შორის ვინ იქნება მათი მომავალი იღუმენი. და
აი ამ ბერნონის თხოვნით ლიმოჟის ეპისკოპოსმა ოდონი აკურთხა მოდლად, ანუ გახდა მდელმონაზონი და 923-24 წელს მან დანიშნა პირდაპირ თავის მემკვიდრედ. ბერნონმა დანიშნა ეს ოდონი დანიშნა თავის გამგზელებლად, ანუ შემდეგ იღუმენად დაასახელა. ასე რომ 926 წელს უკვე მოხსენიებულია ოდონი როგორც კლუნის იღუმენი, კლუნის აბატი. რაც სხვათა შორის ყველას არ მოეწონა მაინდამაინც, იმიტომ რომ აი ამ მასკო რამდენიმე მონასტერი ექვემდებარებოდა და მათ შორის იყო გვიდონი, ახალგაზრდა ბერი გვიდონი, რომელიც იყო ამ ბერნონის ნათესავი, ახლო ნათესავი ძალიან. და მოკლედ ამ გვიდონს არ მოეწონა და თავისი მომხრეებიც ყავდა, რომ ეს ვიღაც ჩამოსული, კი ახლა განათლებული კაცი იყო ეს ოდონი, მაგრამ ნუ მაინც ესეც ახალგაზრდა და მოკლედ მათ შორის ეს რაღაცა პაექრობა გამართა და შესაბამისად მიუხედავად ამისა ბერნონმა დატოვა ანდერძი და გადაანაწილა ეს მონასტრები და გავლენები აი ამ ორ ადამიანს შორის. და კლუნის მონასტერი ღარიბი მონასტერი იყო, უქონელი და ეს კლუნის მონასტერი ამიტომ ჩააბარეს სწორედ ამ ოდონს, რომ ისინი ცოტა დამშვიდებული იყვნენ და იმათ კი გვიდონს შეხვდა აი ჟინის, ბომისა და მუცი ანბარ ბრეს, ესე ქვია სამი დიდი მონასტერი, დიდარი მონასტრები იმას. ამას კიდე და ამას კიდე კლუნისი და დეოლ იმასე, ესე იგი ესე ქვია დეოლის მასეს და კლუნის მონასტრები შეხვდა. ამასობაში კიდევ ესეთი რამე დაწერა იმან ანდერში, რა ეს კლუნის მონასტერი პლატრო ეარსება, ამ ჟინის მონასტერს გამოართვა მიწები და ანდერძით დაუტოვა ამ კლუნის მონასტერს ოღონდ ქირით. ესე იგი ეს ამათი იყო, ეს მიწა ამათ უნდა გალეგოთ, ოღონდ ყოველდღე, ყოველ წელს რაღაცა ქირა უნდა გადაეხარა. აი ესე გადაანაწილა. თუმცაღა მაინც ეს ქონებრივი დავა გაგრძელდა ოდონსა და გვიდონს შორის და აი სწორედ აიქიდან იწყება. შემდეგ ოდონი მიდის რომის პაპთან, ეს არის იოანე მე-11, 931-36 წლებია და აი ეს დაუდასტურა თავისუფლება, ლიბერტას და იმუნიტას კლუნის მონასტერს. აი ეს კლუნის მონასტერი დააკანონა და დაიქვემდებარა უშუალოდ თვითონ რომის პაპმა და ასევე ოდონს დაავალა პირდაპირ, რომ აღადგინოს დისციპლინა სხვა მონასტრებშიც, რომელიც როგორც მოგახსენეთ, კი არ დაუქვემდებარა კლუნის მონასტერს, არამედ ოდონი დანიშნა სხვა მონასტრების იღუმენათაც, მათ შორის ესეთი ფორმულირება ჰქონდა პაპს: პირადი ცხოვრების გაუმჯობესების, ბერების პირადი ცხოვრების გაუმჯობესების მიზნით. ეს გადაწყვეტილება შემდეგმა რომის პაპმა ლევ მე-7-მ, 936-39 წელი იყო ეს პაპი, იმან დაადასტურა და ამის შემდეგ კიდევ შემდეგი პაპი ვინც იყო, იმანაც დაადასტურა, ესე იგი და ასევე საფრანგეთის მეფე ლუდოვიკო მე-4 იყო უკვე და მოკლედ აი ყველანაირი სტატუსი მიიღო კლუნის მონასტერმა და აი აქედან დაიწყო უკვე შემდეგ ოდონის სრულყოფილი მოღვაწეობა. ძალიან მკაცრი, ძალიან ესეთი სიმკაცრე, რომელიც ყველას მოწონდა სხვათაშორის. პირველი, ესე იგი ბერებს აეკრძალათ პირადი ქონება საერთოდ. ეს დღესაც ასეა. ეპისკოპოს აქ უფლება რომ კონდეს ქონება და ბერს მონასტრის მაცხოვრებელს პირადი ქონების უფლება არ აქვს. არ შეიძლება, ეს არასწორია საერთოდ. თუმცა ძნელი მოსაყვანია სისრულეში და ჩვენი ბერების და მონასტრების დარწმუნებაც იმაში, რომ არ უნდა კონდეს პირადი ქონება, არ არის ადვილი. ესე იგი თვითონ ეს ოდონი ესე ამბობდა, რომ მიწერ ცხოვრებაში ჯერ კიდე ამ ცხოვრებაში მიწიერი ცხოვრება დავიწყებული ჰქონდა საერთოდ. ძალიან უბრალო ცხოვრობდა თვითონ,
მიხედავთ იმისა, რომ ამ ხელა უკვე ძალაუფლება ჰქონდა, ძალიან უბრალოდ ცხოვრობდა და აი სწორედ ამან ის რომ ეს იგი მან თვითონ ესეთი იყო, ასკეტი იყო, შემდეგ აი ეს ღვთისმსახურების დრო რო გაზარდა, ხო თითქოს პირიქით უნდა იყოს, ხო? რაც უფრო ხანგრძლივია ღვთისმსახურება, მით უფრო არ უნდა უნდოდეს ადამიანს თითქოს, მოკლედ ტარდებოდა ყველაფერი. არა, ამან სრული წესი შემოიტანა, ამან ძალიან დიდი გავლენა მოახდინა საერო, ну а кесет ситква нахмари синьори синьори ано эсэ იგი თავადებზე რა და დიძალი შემოწირულობა გაიღეს უკვე эсэ იგი რომ ხედავდე რომ ეს მართლა ეს ესეთი მონასტერია ამ შემოწირულობა უკვე ეს გაიზარდა და ამის შემდეგ ну სადაც იწოვდნენ სხვა მონასტრებში დისციპლინის აღსადგენად ხრას 38 წლიდან იგი ძალიან ხშირად ჩადიოდა უკვე ტურში. სადაც ქალაქ ტურში, სადაც მთავარეპისკოპოსი ტურის, ტურის მთავარეპისკოპოსი ერქვა სახელად ტეოტოლონი, რომელიც მისი მეგობარი იყო. აი, როდესაც იგი ამ ტურის ტაძარში გუნდის ხელმძღვანელი იყო და მასშტაბებელი აი იმ პერიოდიდან მეგობრობდნენ ესენი და მოკლედ ამ ტეოტოლონთან მოკლედ აგძლებდა ურთიერთობას და მისი თხოვნით წმინდა იულიანის მონასტერი აღადგინა ასევე დანიშნეს იქა და კიდევ დაეხმარა ამ ტეოტოლონს მისი სასულიერო პირების ეპარქიის რომელთაც ეს ეპისკოპოსი ბრალდებდა უწესო ცხოვრებაში, ესენი აუჯანყდნენ და აი ეგ დაჭირდა სწორედ მას ოდონის დახმარება, რომელმაც დიდი დახმარება გაუწია და ფაქტიურად შეიძლება ითქვას აი ამ მინა მარტინის ბაზილიკაში ან საკათედრო ტაძრის სასულიერო პირებზეა ლაპარაკი და დაამყარა, მაინც ეს წესრიგი დაამყარა აქაც. ამის შემდეგ იტალიაში იმოგზაურა 36-40 წლებში, რამდენჯერმე ჩავიდა და რომის პაპის უკვე ლევ VII მან გააგზავნა რომის მართველთან, რომის ქალაქ რომის მართველსა და იტალიის მეფე ჰუგო არლელს შორის იყო კონფლიქტი და სწოვა ამ კონფლიქტის მოგვარებაში დახმარება უკვე დიდი პიროვნებაა ეს ოდონი, დიდი წონა აქვს, დიდი ავტორიტეტი აქვს და მან მოახერხა მათ შორის მშვიდობის დამყარება, შეარიგა და ამის შემდეგ აი ალბერიკმა რომის, ნუ რა ვთქვათ, მერი არ ერქვა მაშინ, მაგრამ რომის მთავარი ვინც იყო და ლევ VII პაპმა შესთავაზეს მას უკვე რომში, რომის ეკლესიებში და მათთან არსებულ მონასტრებში წესრიგის დამყარება, ეს იყო წმინდა პავლეს ტაძარი პირველ რიგში სან პაოლო ფუორი ლემურა, ესე ქვია, სან ლორენცოს, ესენი ცნობილი ტაძრებია, ძალიან წმინდა პავლეს ტაძარი რომში, წმინდა ლავრენტის ტაძარი სან ლორენცო ფუორი ლემურა და სხვა მონასტრებში და ასევე შემდეგ იტალიის სხვა ძალიან ცნობილ ადგილებზე წავიდა, მაგალითად გარგანოსთა არის ძალიან ცნობილი, სადაც მთავარანგელოზ მიქაელის საკურთხეველია, სხვა შორის მითქოს და მომიყოლია ერთადერთი საკურთხეველი დედამიწაზე, რომელიც ითვლება, რომ ადამიანის ხელით არ არის გაკეთებული, მთავარანგელოზმა თვითონ გააკეთა, იქ იყო მონასტერი და ასევე ბოლოს მონტეკასინოში, სადაც ბენედიქტენ ურსულის მონასტერი იყო უშუალოდ, აი ჩავიდა და ყველგან გაასწორა, აი როგორც ერთ თავარ საათ შეიძლება ყველა საათი შეადარო ზუსტად ააწყო, მოკლედ ფაქტიურად შეიძლება ითქვას დასავლეთის ეკლესიაში მონასტრული ცხოვრება აი საათივით ააწყო, ამას ქვია ზუსტად აი ეს მონასტრული ცხოვრება. Ну თავში მონ ისინი ეხმარებოდნენ მოწაფეები, მაგალითად ბალდუინი, აბატი ბალდუინი და აი სხვა ბერები წმინდა პავლეს მონასტრის რომში და სხვათა შორის მიუხედავად იმისა, რომ აი მან ესე საყოველთაო წესრიგი დაამყარა, მაინც ყველგან ყოველ მონასტერში ეს არ გამოდიოდა და მაინც არსებობდნენ ესე იგი ურჩი ბერები, ვისაც არ უნდოდათ ესე მკაცრა ცხოვრება და ნუ ესეც არსებობდა და ეს ადამიანური გონებრივია. და
და როგორც მოგახსენეთ, აი ამას ყველაფერს მოგვიანებით ეწოდა კლუნის რეფორმა, რაც ამან გვიდონმა გააკეთა. ოდონმა რაც გააკეთა, ამას ეწოდა სახელი დაერქვა კლუნის რეფორმა, იმიტომ რომ კლუნის სინამძღვარი იყო და ფაქტიურად დასავლეთის, ესე იგი, ნუ მე ადრეც მითქოს, ახლა უბრალოდ უნდა გავემეორო, საერთო საცხოვრებლის ტიპის მონასტრებს ეხება ეს. არსებობს იდეორითმული მონასტრები, სადაც ბერები ინდივიდუალური ტიპი კონე ცხოვრობენ და ათონის წაზუც იყო ესე და დღესაც არის. და არსებობს საერთო საცხოვრებლის ტიპის მონასტერი, ზოგაცხონებულთა მონასტერი, ესე ქვია ქართულად, რომელიც ათანასე დიდმა ათონელმა დაარსა ათონის თავზე პირველად, რაზეც დიდი წინააღმდეგობა შეხვდა, მაგრამ დღეს მთავარი პრინციპი მონასტრული ცხოვრების არის სწორედ ეს ზოგაცხონებულთა, ანუ საერთო საცხოვრებლის ტიპის მონასტერი. ნუ ესე იგი, ბოლოს უკვე ამ კლუნის მონასტერში იშვიათად ხვდებოდა ხო, დადიოდა მთელ ევროპაში და ესე იგი შექმნა ასევე სისტემა პრიორების, ანუ იგი ნიშნავდა იუმენებს, თავის მოადგილეებს ამ მონასტრებში, რომლებიც ძალიან ერთგულად მართავდნენ და მაგალითად როგორც ბერნონმა თავის დროზე გააკეთა, აბატმა ბერნონმა იგი დანიშნა, მან დანიშნა თავისი მემკვიდრე კლუნის მონასტერში, ეს არის აბატი აიმარდი იუმენი და 41 წელია და ბოლოს უკვე როდესაც რომში ბოლოჯერ იყო, ბოლო ჩასვლა იყო აღმოჩნდა რომ ისი ბოლო ჩასვლა ძალიან ძალიან ძიმე ავადმყოფობით რაღაც სენით დაავადდა მოკლედ და მოუწია რომში დიდხანს ყოფნა და აი ცოტა რო და იგრძნო უკვე რომ ფაქტიურად მისი მიწერი ცხოვრების დრო მოიწურა და ცოტა უკეთესად რო გახთა წავიდა ტურში, რომ ისევ აი ამ ბაზილიკაში მისულიყო და იქ გაეტარებინა ბოლო დღეები თავისი ცხოვრების. ცოტა ხანი კიდე იცოცხლა მარტინ ტურელთან. მარტინ ტურელთან ჩავიდა ფაქტიურად, ცოტა ხანი კიდე იცოცხლა და ესე იგი დასავლური კალენდრი 11 ნოემბერია, ჩვენი კალენდრით არის 10 ოქტომბერი. 11 ნოემბერი იყო დღესასწაული მარტინ ტურელის წირა და ამის შემდეგ ესე იგი, ნუ ფაქტიურად ერთი კვირა იცოცხლა კიდე რა. და უკვე ესე გარდაიცვალა აი ამ მარტინ ტურელის ტაძარში რა მონასტერში და ნუ დატოვა უამრავი თხზულება, რომელიც მოგახსენეთ, უბრალოდ დღეს ვერ შევეხები ჩვენ ამ თემას, საფთისმეტყველო ზნეობრივი ასკეტური აგიოგრაფიული ჰომილეტიკა, ანუ მისი ქადაგებები და კიდევ ხო პოეზია სწავლობდა კარგად და ლიტურგიკული პოეზია, ესე ანუ საგალობლების ავტორი გახლავთ. და საფლავეს აი ამ წმინდა ჟულიენის, ანუ სენ ჟულიენ წმინდა იულიანეს ტაძარში, რომელშიც თავის დროზე დანიშნეს და წესრიგი დაამყარა, აი ამ ტაძარში, მონასტერში, ტაძარში, ესე იგი გვერდით იყო ამ მარტინ ტურელის გვერდით ეს მონასტერი, სადაც აღესრულა და იქ ტაძარში მარტინ ტურელის საფლავთან ახლოს. და ასევე იქ იყო დასაფლავებული უკვე ტეოტოლონი, მისი მეგობარი, მთავარეპისკოპოსი, უკვე გარდაცვლილი იყო ამ დროს. 1407 წელს მისი წმინდა ნაწილები ახალ სარკოფაგში გადაიტანეს, ახალ სანაწილეში და 1570 წელს ჰუგენოტებმა დაიპყრეს ქალაქი ტური, აღარ გავაგრძელებ ეს ჰუგენოტები ვინარიან და გაძარცვეს ესე იგი ყველაფერი და დაიკარგა ამისი წმინდა ნაწილები, თუმცა რაღაც ნაწილი გადარჩა, მაინც მაგალითად ფეხის ძვალი ისე ტურში ინახებოდა და ასევე მცირე ფრაგმენტები სხვადასხვა ადგილზე. ჩვენს გვაქვს წმინდა ოდონის წმინდა ნაწილი, აი ჯერ წმინდა ოდონის წმინდა ნაწილს გაჩვენებთ. აი, ნაცეცი. აი როგორი, აი ესეთი. და ეხლა გაჩვენებთ აი ტურის მონასტერი, დღეს ესე გამოიყურება. აი ტურის მონასტერი ესე გამოიყურება დღეს. ესეთია. აი, ესეთი. ტურის კი არა, უკაცრავად. ხო, ტურის.
კლუნის სააბატო უკაცრავად რა ტურის მონასტერი. დავიღალე ცოტა. კლუნის სააბატო. ეს არის 1090 წლის მინიატურა. პაპი ურბან მეორე როგორ აკურთხებს კლუნის სააბატოში ახალ საკურთხეველს. უბრალოდ ისე ვიზუალურად არის საინტერესო. შემდეგ ეს არის თანამედროვე ერთი პირველი არის მიშელ ბუიოსი. აი ეს მინდა ოდონის გამოსახულება ეს ყვითელ ფონზე და ეს არის ბერძნული ხალხი წმინდა ოდონი და წმინდა ლეონარდ ნობლაკელი ჩვენ მასზე ქონდა საუბარი და აი ძველი მინიატურა გვაქვს ერთადერთი ფაქტიურად მისი გამოსახულება აი ეს არის წმინდა ოდონი კრიონის მონასტრის იღუმენი ანუ აბატი აი კიდე გავადიდოთ უფრო აი ესეთი აი ეს შეგვიწიოს მისი მადლი და კიდევ ერთი წმინდანის შესახებ უნდა მოგიყვეთ დღეს უკაცრავად. ნუ კიდევ ერთი წმინდანის შესახებ უნდა მოგიყვეთ, თუმცა ბევრი მაინდა მაინც არაფერი ვიცით. მაგრამ რაც ვიცით, ჩვენთვის საინტერესო, ესე ძალიან საინტერესო ამბავი მოგიყვეთ ახლა და ესე იგი ეს ბერი თომა MSL-ი MSL-ზეც მოგიყვებით და წყარო არის ევაგრეს სკოლასტიკოსი 535-94 წლებში ცხოვრობდა საეკლესიო ისტორიის ავტორი და ჩვენი ქართველი იოანე მოსხის ლიმონარში არის ლიმონარი ანუ სინური პატერიკი ესე ქვია იოანე მოსხის ოღონდ. ოღონდ ეს იოანე მოსხმა, რომელიც ქართველი იყო და საბერძნეთში მოღვაწეობდა, ნუ ჩვენ გვხსენებია იგი და მომიყოლია მასზე. დიდი мама იყო ძალიან და ძალიან ბევრი წმინდანის ხორება აღწერა და დაარქვა სამოთხე. ლიმონარი ანუ სამოთხე. ეს სამოთხე, იმიტომ რომ ეს სულიერი ბაღია, ამ სულიერი დიდი მამების და დაწერილია ბერძნულად ქართულ თარგმანში. არ არის სრული ეს ქართული თარგმანი, და ის სწორედ აი ამ თომას ცხოვრება ბერძნულ ორიგინალშია. ქართულში არ არის, თორე რა თქმა უნდა ქართულად წაგიკითხავდით ამ ყველაფერს. და ასევე სიმეონ მესვეტა ორი იყო, უმცროსი მოგვენებით ვინც იყო, იმის დედა ორივე ზედას მართა ერქვა და აი მართა ცხოვრებაში არის კიდევ მოხსენებული. რომელიც რამდენიმე დღით ადრე გარდაიცვალა ამ წმინდა მართაზე. და ეს მართაც მალე გარდაიცვალა და ამიტომ მოხვდა მის ცხოვრებაში მისი ეს. ესე იგი ეს მოღვაწეობდა წარმშობით იყო MSA, რომელსაც დღეს ხომსი ქვია, ეს არის სირიაში და ორონტი დღეს ქვია ელ-ასიმ დინარეს, აი ეს ლამაზი მდინარე და მისი ნაპირი უნდა გაჩვენოთ. მაინდა მაინც მე ბევრი საჩვენებელი არაფერი გვაქვს, მარტო პეიზაჟები. და ეს იყო ასევე აი ამ ზოგაცხონებულთა, ანუ საერთო საცხოვრებლის ტიპის მონასტრის აპოკრისარიუსი, ანუ წარმომადგენელი ფინანსურ საკითხებში. ანუ რამე რო ჭირდებოდა მონასტერს, ამას აგზავნებდნენ ხოლმე აპამეაში, ქალაქ აპამეაში. ეს აპამეა სირიაში, ესე გამოიყურება დღეს ცნობილი დიდი კოლონა და აპამეის. აი ესეთი ქალაქი იყო, ნუ რა ვქნა, მეტი არაფერი არ არის, უბრალოდ კიდე ერთი ფოტო უნდა გაჩვენოთ მე. და მოკლედ ესეთი რამ მოხდა აქ საინტერესო. ნუ ესე იგი ანტიოქიაში თეოპოლისი ერქვა. თეოპოლისი, ანუ ღმერთის ქალაქი ანტიოქიას ადრე. მოკლედ ამ ანტიოქიაში გამოუშვეს მარაგის წამოსაღება, ერთი წლის პროდუქტის მარაგი უნდა წამოეღო და მიმაგრებული იყო ეს მისი მონასტერი აპამეაში, მიმაგრებული იყო ამ ტაძარზე და უნდა მიიღო მისგან ამ ტაძრის ეკონომოსისგან უნდა მიიღო აი ეს პროდუქტი. და რო ჩავიდა, ეტყობა ის რაღაც უდიერად მოიქცა თუ რაღაცა კიდე დაიბარა, მერე კიდე დაიბარა, რაღაც მოკლედ ესე და ბოლოს ეს არ მოიშვა. ეგონა რომ ის იმას ეგონა რომ ეს თომა თავს დაანებებდა, არ დაანება თავი და
კი მისცა ეს, მაგრამ რა ქნა იცით? გაარტყა ხელი. აი მომაბეზრეო რა თავიო და ეს ხალხი გადაირია, კაცო. ეს ხალხი გადაირია, კაცო. ესე იგი ხალხი გადაირია. როგორ მოიქცა ეს და ამა ძალიან მშვიდად მიიღო ეს და მაგრამ სამწუხაროდ ახლა ცოტა ესო მისი ბოლო გაცემა იყო აი გასწარა ეს პროდუქტი და ჩემიო ბოლო მიიღებაო ამის თავია ვერ გაიგეს ამა რა თქვა მეორე დღეს ეტაცი მოვტა ეს ეკონომიკაში კაცი თუ მდელი არ უცინო და ამა შეეყარა შავჭერი თომას თვითონ წინას იცინასთან მეტყველა რა ფაქტიურად და ესე იგი წამოვიდა ამ აპამეიდან და გარეუბანი არის დაფნე ამ ანტიოქიის ესე ქვია ამ ადგილს დაფნე დაფნე ეს არის პორტია ანტიოქიის და წმინდა ეთეფემიას ტაძარში რაღაც მონასტერი იყო და იქ გარდაიცვალა იქ საავტყოფოში მოხვდა ჯერ შავჭირი ქონდა რა შავჭირი დაემართა და შემდეგ იქ გარდაიცვალა აი ესეთი უცნაური ამბავი მოხდა ელეფანტონ ესე ქვია იმ ადგილს ძველი მინიატურა არსებობს ამ ელეფანტონს ამას გაჩვენებს კიდე და კონმეტი აღარც არაფერი გვაქვს აჩვენებელი აი ესეთი ელეფანტონ ესეთი ადგილია ზღვისპირა ლამაზი 1570 წლის მინიატურა რუკა ხო და აი ხა იწება ესე იგი ფაქტურად ამ თომას ამბავი რომ დაასაფლავეს ესე იგი როგორ იყო იცით ამ ამ ტიფიანებს თუ რა ქვია ამ შავიჭერი გარდაცვლილებს ერთ ორმოში ყრიდნენ შეულებს, იმიტომ რომ ნუ ძალიან საშიში დაავადება იყო. ხო და ეს რომ დააჭაგდეს ამ ორმოში, ეს შეული, ნუ ბერი იყო, მაგრამ ნუ ეშინოდათ რა. ხო და რომ დააყარეს, მე კიდე სხვა შეულები ხედავენ რომ რომ დაიდან დაავადებენ რაღაცას, იწევიან ეს კუტრები რაღაცნაირად და ეს სალკე რჩება მის შეული რამდენჯერმე გამეორდა. მე რამდენიმე დღის მერე ვიღაც ქალი გარდაიცვალა და ზიდან დააწი ну мица саклиен, რა თქმა უნდა, მაგრამ მოკლედ მე მიცა საფერ უღარ არაყლიან, მაგრამ მოკლედ ამაზე ზეიდან ვიღაც ხალი დაასაფლავეს და მეორე დღეს ეს ხალი ნახეს ამოგდებული საფლავიდან, ამის ის ხალი გაუკვირდათ. ისევ დაასაფლავეს და მეორე დღეს ისევ ამოგდებული იყო. და შემდეგ ნუ ყველა დაასაფლავეს, მაგრამ მე გავიდა რაღაც და ისევ ვიღაც ხალი შეული დაასაფლავეს ამის ზემოთ. და ესე იგი ეს ხალიც არ მიიღო მიცა და მიხვდნენ რომ ამას ზემოდან არ შეიძლება ეს რომ ეს თვითონ მას თომას რომ მიხვდნენ რომ ეს წმინდანია რომ არ უნდა მას რომ მასზე ვიღაცა დასაფლავდეს და მოახსენეს ანტიოქიის ეპისკოპოს რომლის ანტიოქიის პატრიარქს მაშინ პატრიარქი იყო უკვე და დომინუსი თუ ეფრემე აი ზუსტად არ არის ცნობილი სხვადასხვა წყაროებში სხვადასხვანაირად არის ამის საკითხი და ამან რო ის გაიგო ესე იგი ესე ბრძანა რომ მთელი ეკლესიის სამღვდელოება შეკრებილიყო ამ ანთებული სანთლებით მოკლეს ჯვა ესე იგი ჯვრებითა და ხაჯვარხატებით ცვლილობა მოაწყო და მისი სხეული გადმოასვენეს და და დაასაფლავეს სპეციალურ სამარხში, სადაც წმინდანები და მოწამეები იყვნენ დასაფლავებული, იქ გადმოასვენეს. და აი ამ სვლელობის შედეგად ეპიდემია, შავჭირის ეპიდემია შეწყდა მთელ სირიაში. და აქედან მიხვდნენ, რომ ეს დიდი წმინდანია და ნუ ესე იგი ცოტა რაღაც დროის შემდეგ, მე-6 საუკუნის ბოლოს ა ეკუტერი, ну, патала тазари ашенეს და მერე უკვე მოგვიანებით 1902 წელს გათხრები რაღაც იმ ადგილის და აღმოაჩინეს царკოფაგის თავი, რომელსაც ეწერა ბერძნულად და სირიულად თომა, წმინდა თომა ეს ეწერა, უთ რა თქმა უნდა, ხა ვინ იტყვის, რომ ეს ნამდვილად მისი
საფლავია, მაგრამ სავარაუდოდ მისი საფლავის ქვა. მოკლედ აღმოაჩინეს, აი ეს არის ყველაფერი, რაც შემეძლო თომას შესახებ მეთქვა. აი თომას ნაწილები გაგვაჩნია. აი ესე. აი ესე პოცრათა ესე ჯობია რო გაჩვენეთ აი ეს. აი ეს არის. აი ეს არის თომას ნაწილები. და დღეს ამითი დავასრულოთ საუბარი. ანუ მე დღეს მოგიყევით თქვენ შაბათის შესახებ. ეს არის 30 ნოემბერი და საეკლესიო კალენდრის არის 17 ნოემბერი და დღეს არის ხსენება წმინდა გრიგოლ ნეოკესარიელის, ვიქტორია კორდუბელის, ევგენი ფორენციელის და ფლორენ რემიუსელის 51 საუბარი და დღეს არის ხსენება უდიდესი ქართველის წმინდა დიდმოწამე მიქაელ გობრონის, მიქაელი რომელსაც ეწოდა გობრონ და მისი 113 მხედარი შესახებ ისაუბრეთ უკაცრავად და დღეს ასევე გისაუბრეთ მე თქვენ უკვე 1 დეკემბერი, ეს არის 18 ნოემბერი, ხვალინდელი დღის შესახებ, წმინდა კოზმა ვატოპედელი 152 საუბარი, არ ვისაუბრე უბრალოდ მისი ხსენება და დღეს ვისაუბრეთ წმინდა ოდონი, კლუნის ეპისკოპოსი უკაცრავად, კლუნის იღუმენი, კლუნის სააბატოს, ესე იგი იღუმენი ოდონი და წმინდა თომა ემესელი, ბერი თომა ემესელი, მათ შესახებ გქონდა საუბარი და ამითი დღეს გემშვიდობებით ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი.